მშვიდობა მეგობრებო ყველას, მე დაგვიდით რომ არ დაგვიდით შემოგიერთებოდით, მაგრამ იმ კომენტარში დავბირდი ერთ-ერთს რომ ჩავწერდი ინტერვიუს ერთ-ერთ ხილველთან, ნარიმანთან, რა მოხდა დღეს დილით გამთენიისას. მინდა გითხრათ რომ როგორც უკვე წინა ლაიფი ჩავწერე, ესე იგი ნარიმანის მრევლში მოხდა ესეთი გაუგებრობა თუ უსიამოვნება, რომ ათმა კაცმა ერთი სემა, აქ დაემატნენ მას ქალები, ბავშვები და ასე შემდეგ და ეს ყველა ურტყავდა ერთ ადამიანზე. ახლა ეს ადამიანი, რომელსაც ქვია ლევანი, არის საავადმყოფოში და აქვს უკვე დაადეს 28 ნაკერი და ტვინი შერყევით მოხდა საავადმყოფოში. მეგობრებო, აი ამ საკითხთან დაკავშირებით მინდამე დღეს ერთ-ერთი დავპატიჟო, რომელიც თვით ხილველი არის ამ საკითხის. რა მოხდა, იქნებ მოგვიყვეს, რატომ მოხდა ეს ყველაფერი, რის ნიადაგზე, რა ხდება საერთოდ და ნახოთ რა უკაცრავად ყელში გამეჭედა რაღაც. გამარჯობა ელენე. გამარჯობა. როგორ ხარ? პირველ რიგში კითხავ. მე მშვენივრად. ბუში რაღაცა ცოტა სევდიან ხასიათზე ვიყავი ყველანი მაჩვენ. რატო გაითიშა? აბა დავამატოთ კიდევ ერთხელ, გაითიშა მეგობრებო. ესე იგი სიტუაცია არის გაუგებარი რა. ხალხი მიდის ნარიმანთან იმისათვის, რომ რაღაცა მადლი მიიღოს მისგან და სიკეთე წამოიღოს, ან სიკეთე შეზინოს ამ ქვეყანას და სინამდვილეში ხდება ისე, რომ იქიდან მოხდება ხოლმე ან საავადმყოფოში, ან კიდე სადმე სხვაგან. რატო გაითიშა, ეხლა ვერ ხვდები რა. ელენე, შენ თუ მიყურებ, მე ვეღარ გიგზავნი როგორც ჩანს დამატებას. Diese Person könnte aufgrund von technischen Problemen nicht mit. Ano, aber Elena, ერთი წუთი ნახე შენს მობილურს აქვს თუ არა. დენი, უფრო სწორედ ანუ არის თუ არა მაღალი პროცენტის დატენილი. იმიტომ რომ ზოგჯერ, როდესაც დაბალი პროცენტი აქვს ხოლმე, ანუ ბატარეა აქვს, ბატარეა უშლება, ცისავს თვითონ სისტემა. და შეხედე ხო არა აქვს შენს მობილურს, ხო არ უჯდება, ან ლეპტოპს ხო არ უჯდება აკუ, ბატარეა. თუ არა და გადავიდეთ, ან პირადში რომ მომწერო ელენე, რატომ გამოირთე ხომ არიცი შენ თვითონ. ძალიან მაინტერესებს მეგობრებო, ხა ერთადერთი ადამიანი ნახე, ერთ-ერთი რომელიც იქ იყო და ამ საკითხს თვითონ ხედავდა თუ როგორ უთხოვდა ამდენი ხალხი ერთ ადამიანსა, ქვები ქონდათ როგორ შანს წამოღებული ჯიბეში ედოთ და ამ ქვებით ელენე, ესე იგი მე ვეღარ გამატებ, იმიტომ რომ მეუბნება ამ პიროვნებას, ანუ ვისაც ვუგზავნი დამატებას, ანუ შენზე მეუბნება სისტემა, რომ ვერ დავამატებ რაღაცა პრობლემების გამო და იქნებ ნახო, შეამოწმო შენი აკუ არის თუ არა პროცენტულად მაღალ მაჩვენებელზე.
თუ არ არის პროცენტულად მაღალმაჩვენებელზე, ამ შემთხვევაში ფეისბუქი თვითონ თიშავს ხოლმე, აგდებს ხოლმე ამ ადამიანებს ლაიფიდან და ეხლა როგორ ჩანს ესე მოხდა. უბრალოდ დამტენი შეუერთე და იქნებ ისევ ჩაირთოს. თვით მხილველებიდან, მეგობრებო, იმ პიროვნების მხარეს, ვინც იდგა, იყვნენ რაღაცა 3-4 ქალბატონი, ერთ-ერთს, რომელსაც ახლა მინდა ვესაუბრო და ერთი თვითონ იყო ერთი მამაკაცი და როგორც ჩანს ეს 10 დაქირავებული წინასწარ დაგეგმილი ტიპი რომელსაც ქვები ედო ჯიბეში მივარდა და სცემდა ამ ერთ პიროვნებას რა და ეხლა მაინტერესებდა თუ რა გვეტყვის თვითმხილველი რომელიც აი ამას უშუალოდ შეესწრო და რომლისგანაც მე მივიღე ვიდეო მატერია. ელენე, რა ვქნათ, იცი? იქნებ მობილურით დამიკავშირდე. აბა ნახე, მობილურით თუ დამიკავშირდები. ტექნიკური პრობლემების გამო ვერ გამატებს ფეისბუქი. ელენე, იქნებ დამიკომენტარო, შენთან რა ხდება? იმიტომ რომ გელოდები არის თუ არა შენთან კავშირი, ანუ რასთან. მოდი იცი რა გააკეთე, მობილური უბრალოდ შეუერთე. ელენე, ეხა გამოჩდი, ნახე, მობილური უბრალოდ შეუერთე დამტენს და მეტი არაფერი. ზოგჯერ დაბალი აკუს გამო თიშავს ხოლმე ფეისბუქი. და და იქნებ დაგამატო, იმიტომ რომ წეღა რო გაგაგდო, ხო? აი ეხლა ეხლა მე მგონი დაემატება. ელენე, ეხლა დაგპატიჟებ მე და დააჭირე ოკეის. ხო, აი ეხლა ჩაერთო. აი შეარმენ. მეორე გამარჯობა, კიდე გააგდო. რატო გვაწვალებს? მობილური შეაერთე ელენე. მეგობრებო, სანამ ელენეს ტექნიკური პრობლემებს მოაგვარებს ამ ტექნიკურ პრობლემებს, მე გაგანდობ წინასწარ ბოლო რამდენიმე თვეა, რაც ნარიმანის კარზე მისვლა მომიხდა და ესე იგი ორჯერ ვიყავი ნარიმანის კარზე, როცა ეს მთელი პროდუქტები შეაქვთ ნარიმანთან და ამ დროს ხდება ხოლმე დიდი სანახაობა. და როდესაც ამ სიტუაციებს მე შევესწარი, იქ იყო ესეთი სიტუაცია, რომ ქალბატონი ელენე ზუსტად ახლა ვისაც ვესაუბრები, ანუ ახლოს გავიცანი და ნუ იქ სიტუაციები როგორც არის წარმართული ნარიმანის კარზე, უფრო ახლოს გამაცნო ქალბატონმა ელენემ და როგორც ჩანს გუშინ ყოფილა ქალბატონი ელენე ამ სიტუაციას შესწრებია და მინდა დავკითხო თუ რა მოხდა, რა ხდება და რატომ მოხდა ეს ამბავი გუშინ. მაგრამ სისტემა გვაწვალებს და არ გვალაპარაკებს როგორც ჩანს აგდებს ელენეს ტექნიკური პრობლემების გამო და ამიტომ ახლა ისავართ ცოტა. ზოგჯერ
ზოგჯერ ტექნიკური პრობლემები უფრო ძლიერია ხოლმე, ვიდრე ადამიანები. ელენე, თუ მიყურებ ახლა და თუ არ გაგეთიშა, ან თუ ლაიფი არ გაქვს გათიშული, მე გამოგიგზავნი შენ დამატებას და შენ უბრალოდ უნდა შეაერთო მობილური ტელეფონი დამტენზე. ვერ გავიგე რა ხდება, მეუბნება ელენე. ორჯერ გამოგაგდო ელენე, ანუ ორჯერ გაგაგდო, ესე იგი რაღაცა ტექნიკური პრობლემა აქვს ან შენს ტელეფონს, ან სისტემა არის, რომელიც არ გვალაპარაკებს ერთმანეთთან. არ ვიცი, ელენეს არ ამატებს და აი, ეხლა კიდევ გამოგიგზავნა ელენე და აბა შენიცი ჩაერთე. ხელში დაიკავე მობილური, ნუ დადებ, ხელში დაიკავე. ან ესე. ასე მოგვარდა. არაფერი ძლიერი არ არის ტექნიკა ადამიანებზე. ხო ხედავ, ხა მოგვარდა. ხო. რა ვიცი, კარგად, მე კარგად, მაგრამ ესეთი ამბავი გავიგე, ძალიან მეწყინა. ნუ ეხლა ძალიან საწყენია. ქალბატონო, ქალბატონო. ელენე, მოდი შენ თავს გავაცნობ მაყურებელს, წეღან ცოტა ვეცადე გამეცნო შენი თავი მაყურებლისთვის, მაგრამ რაღაც დაბნეულებს ვაპარაკობდი და ეხა კიდე გავაცნობ, რახან ხედავ. ელენე არის ის ადამიანი, რომელიც გავიცანი ნარიმანის კარზე და რომელმაც იმ დროს, როცა მე მეუბნებოდნენ, რომ აქედან წავიდეს ეს გოგო, აქ რა უნდაო და აქ რატო დგასო ეს ჩვენი ადგილიაო, ელენემ დამიცვა და თქვა, რომ არა, აქ უნდა იდგეს თამარი და მოკლედ დამიცვა. და დანარჩენებმა დაგიცმესავით ცოტა ხანი, რომ ჩემ ადგილს უცხობდა რაღაცა. ხო, ესეთი იყო, რა თქმა უნდა. როგორ მოხდა, ნახეთ, ახლა მე პირველად ვიყავი მისული ნარიმანის კარზე, არავის არ ვიცნობდი იქ და იქ იდგა ლევანი თავისი ჯოხით. ჯოხი რა არის, ასე ჯვარით უკაც რა ვარ. ჯურიით. ჯურიით და ელენე და კიდე აქეთ საყვარელი ხალხი, რომლებაც ახალი მოსული ადამიანი დაიცვა და იქ დარწმუნება, რომ იქ მდგარიყო. ჩემზია საუბარი ახლა და ელენე, აი ახლა მე ვიცი, რომ იმ დღეებში, როცა მე ვიყავი ორჯერ დავესარი ამ სიტუაციას, ამ რიტუალს, რომ შეაქვთ ეს პროდუქტი და აქ ერთი ამბავი ტყდება და ყველა ერთმანეს დაერევა და მაგაზე მე მოვყვები, მაგრამ მე შენ მინდა კითხო რა, რამდენი ხანია რაც ნარიმანთან ხარ შენ და რამდენი ხანია რაც ამ სიტუაციებს უკვე იცნობ? მე ორჯერ ვიყავი მარტო. ანუ რამდენი ხანდო შეიძლება ინფორმაციის წყარო იყო, ხო? რამდენი გაცნობილი ხარ? Ну, наверное, ეს ამას მსმენელი გადაწყვეტს. საერთოდ ნარიმანთან, მაშინ მე დახვდი мама Николоზი, ბერი Николоზი, ხო? სიარული დავიწყე ზუსტად გეტყვი 2016 წლიდან. რაღაცა სამსახურეობრივი პრობლემები მქონდა, შეიძლება რაღაცა პრობლემის გამომდის ადამიანი. როგორც მიდიხარ. აი, ესე ინტენსიური გამოჩენა, რასაც ქვია, როგორც დამრე დროს ატარებ ნარიმანის კარზე, არის რამდენად სწორია ეს სიტყვები, ხო? ინტენსიურში რას გულისხმობ? ფიცი, რომ არც ერთ გამოსვლას რო შეეცდები, რომ არ გააცინო და სულ გვარ და რაღაცა უცხო შეიძლება თავში ხდება, რომ ყველა ვიდეოში შენ რატო გიყურებ და რაღაცა. აი, ესეთი ინტენსიური გამოცდილებით უკვე 6 თვეა. ელვარე და ლომფერი იყო 9 ოქტომბერს. ძალიან კარგად მახსოვს ის დღე, როცა პირველად ესე სრული პროგრამი დავესწრი. როგორც ჩვენ უწოდებ ამ რიტუალს თუ არის და იქიდან მოყოლებული თითქმის არცერთი გამოსვლა არ გამიცდენია. იყო ესეთი პერიოდი, რომ მთელი ორი თვე ძალიან აქტიურად ვიყავი мама Николоზის კარზე. ეს მაშინ მოხდა, ზამთრის თვეები იყო რა, სანამ ჩაიკეტებოდა სადარბაზო და სანამ ფიზიკურად შეუძლებელი გახდებოდა ჩვენთვის იქ ყოფნა, მაქსიმალურად ვეცადე, რომ იქ ყოფილიყავ. ესე რომ აი ბოლო 6 თვეს 2016 წლიდან ძელი პასუხი მოგესი მაპატიოს ყველა. არა, ვინცაუბრე და დრო გვაქვს. მადლობა და ესე ინტენსიურ რეჟიმში თუ შეიძლება ესე ითქვას, ვარ ბოლო 6 თვეა. 6 თვე შემისრულდა 9 აპრილს ზუსტად, როცა მოხდა ეს ძალიან ულამაზო, ულამაზო კი საშინელი რაღაცა ლევანის ემოზები.
ხო, ნუ მე მაშინ როცა ვიყავი პირველად შენთან საუბარი რომ მომიწია, ვიყავი სხვა თემაზე მოსული, რაღაც ეკლესიის მშენებლობაზე, მაგრამ ეს ხო, მაშინ დავესაუბრეთ ქართ ხატებზეც, ვისაუბრეთ მერე ამ ხატზე და მაგაზე სხვა დროს ვისაუბრეთ, ეხლა არ არის დრო მაგის და ეხლა უშუალოდ მე რაზე მინდა რა ვისაუბროთ, რომ შენ ეხლა რა ხან, ამდენი ხანია მასთან ხარ და კარგად აკვირდები სიტუაციას რა. აი, უბრალოდ რომ გამარკვიო და მაყურებელს გაარკვიო, თუ რატო ხდება ეს ყველაფერი, რატო მოხდა, აი თუნდაც გუშინდელი ინციდენტი, ხო, აი სემეს ერთ კაცზე 10 კი არა და მთელი ჯგრო იყო, როგორც მითხრეს რა, და იქნებ რა მოგვითხრა, აი შენ იყავი იქ და უშუალოდ დაინახე რა მოხდა და პარაკი და შეიძლება იმის ახსნაც მომიწიოთ, ბოლო სამი კვირა რაც ესე ვთქვათ იკინძება ჯაჭვი ლევანის წინააღმდეგ, სხვადასხვა მხრიდან, სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა თემის აგორებით და ვერა ეგ და მე ვერ დასრულდა. ეს სხვა შორის მან რო ვიყავი ერთ-ერთი ჩანდა რა ხდებოდა იქ, რომ რაღაცა შარის მოდება უნდოდათ ამ ადამიანის მიმართ და რატო აი რატო კი ხო ახლა შევეცდები, მე გავინახე. შარის მოდება რომ უნდათ, მოდი გავიხსენოთ რაღაც მომენტში, რომ გორდა რავითარებაში და ვის უნდათ შარის მოდება. მე უბრალოდ შემიძლია გითხრა, უბრალოდ მეხსიერებაში რა თქმა უნდა, ბოლო სამი ხურჩება. მიდის შარის მოდება და ძალიან ბინძური მხრიდან. შენ იყავი თუ არა, არ ვიცი. პირველ რიგში თვით რა მსმენელს, ვისაც ეს საკითხები აინტერესებს, ესეთ რაღაცას ვეტყვი, რომ ფართო აუდიტორია იქნება ეს უცხოეთში მცხოვრები ქართველი, თუ ვინც მარტო ინტერნეტიდან უყურებს, უყურებს ვიდეოებს. და ამიტომ ერთრამეს რომ ეს ვიდეოები შეიძლება და რაღაცა სპეციალური რაკურსი თვითონ რომელიც ადამიანი იქ დგას თუ არ დგას ვერ გაიგებ. და რაც ყველაზე მთავარია, ვიდეოში არ გაჩვენებენ იმას, რაც მოხდა გაღებამდე, გაღების მე ბევრი რაღაცა შეიძლება გამორჩეს. აი თუნდაც შე რო იყავი გასავს, კარი რო გაიხსნა უცხო დადგა, ისა, ვაიმე მამაო, მიყარხარ დიდება შენ სახელს რა ზმა და ორი წუთი წინ ახდებოდა, შენ ხო კარგად იცი. კი, აი მე მაგას დავაკვირდი რომ ის სასტავი მაღლა რომელიც იდგა და მე მეუბნებოდა რომ აქ რა გინდა გოგო და აქ ჩადი და შენ ვინ ხარ ახალი ხარ რაღაცა, ზუსტად ის სასტავი იღებს, ჩვენ აქეთ სასტავის არ იღებ და არაფერს, ხელში მობილურიც კი არ ეჭირა და რაღაცა ესეთი შთაბეჭდილება დამჩა მე რომ თითქოს ისინი იმაზე არიან რა, დაჭერაზე არიან, ოღონდაც რაღაც გააშუქონ თუ რისთვის იღებენ, მე ვერ ხვდები. მამაოსთან ხარ მისული თქვა ხო, ან ადამიანთან ხარ რომ წაიღო მადლი და იქ მობილურით გიჭირავს და იღებ რა, ტეხავს პროსტა რო იღებ. ყურადღებას გინდა გითხრა რატო არ ვიღებ და არასოდეს. ჯერ ერთი მე პირადად ძალიან მიფანტავს ყურადღებას, იმიტომ რომ მირჩევნია რომ იმ ცოტას ვიყო ჩართული და ამისთვის არ ვცალია. მე მესმის იმ ადამიანებს რომელს უცხოეთიდან რაღაცას აჩვენებს, მინდა რომ სახში ვნახო, კი გასაგები. გინდა გითხრა არასოდეს რატო არ დამიღე. ერთი 3-4 ჯერ დამილეწეს ტელეფონი, აი ზუსტად იმ ხალხმა ვიზე ჩვენ ლაპარაკობ და მე პირადად რამდენჯერ ავარ ნაცემი, ეხა ეს თალკე საუბრის თემა. ანუ იქ არ არსებობს ვინ მე მქონდა ერთი ესეთი შემთხვევა ახალი გამოჩენილი რო ვიყავი, აი შენ ხო შეატყვე ახალ გამოჩენილ ადამიანს განსაკუთრებულ პრესში ატარებენ. და ნუ შეგარები. არავის არ უყვარს, ნახო შენ ლაკი. ისეთები მოვისმინო, რომ გადმომისროლესო იქიდანო და რეები არ მიქნესო და მე კიდე ბედნიერი ვიყავი, მე თქვი არაფერი არ და ხელი არ დაუდიათ ჩემთვის, მე თქვი რა კარგია. ანუ ქალებმა მომიყვეს კაცებზე. რამდენიმე ტელეფონი და საერთოდ ეს განსაკუთრებული უფლება თუ არა გაქვს, არ მოგცემენ. აი ეს ვიდეოც, რომელიც ლევანს თემაზეა, ძალიან მოკლეა, დააკვირდი, აი რაღაცა მოვასწარი შორიდან, მე კივილი, სანამ ხელიდან გამომტაცებდნენ, იმიტომ რომ ეს სამხილია, ეს უკვე მკითხებულება და ამას არაფრით არ გაგიჩერებენ. იღებს მხოლოდ სპეციალურად სანქცირებული ხალხი, მხოლოდ სპეციალური მიზნებისთვის, მხოლოდ თავის დამონტაჟებულს უშვებენ რაღაცა ძალიან ბევრ ჯგუფში. მე ჩვენ ალბათ სახელების ხსენებას მოგვიწევს იგივე ესე ცნობილი სახელები, თინა ჩაჩუასთან ბლოკი მაქვს მე, ნუ ლევანზე ლაპარაკი არ არის, მადონა გიძიშვილთან ბლოკი მაქვს მე. ხო, ფიქრი კიდაძე არის ტიპი ადამიანი, ბლოკი მაქვს, ან უკვე აღარ აქვს აზრი ამ ადამიანთან ლაპარაკს. ანუ ხვდები, გადაღების უფლება ვისაც აქვს, გავრცელების, ტირაჟირების უფლება ვისაც აქვს, ეს განსაკუთრებული ხელშეუხებელი ხალხია და ჩვენს ენაზე შეიძლება გაგიგია ეს ტერმინი, არის ტერმინი რეალობის ცვლილება. ანუ იქ რო ხდება რაღაც სასაკლაო საშინელება და შე რო აჩვენებს სხვა რამეს, ეს არის რეალობის ცვლილება. აი გუშინ მაგალითად ჩემის ინფორმაცია ხო არ გავიდოდა და არც ერთ იმაზე არ გასულა. ხო ძალიან ბედნიერი ვიდეოები იყო, რომ კარი გაიხსნა, რაღაცა შედგა, რაღაცა ეს მაღალფარდოვანი რაღაცები და ვინმე მიცოდა იქ სკვერში რა დაატრიალეს, იქედან ჩამოსულზე, არაფერი ხომ არ დალია.
ხო, ანუ ესეთ რაღაცას კინაღამ ცემეს, რომ რატო, ხო, მაგიტომ დავბლოკე მადონა, რომ შენ ძალიან გაბლატავდიო და რას ქვია გავბლატავდი, მე თქვი, არ უნდა გავიდეს ეს გარეთ, რაც მოხდა, გარეთ მოხდა, გარეთ ცემეს კაცი და ეხლა თუ არ გინდა რომ გავიდეს, მაშინ არც გააკეთო ეგეთი საქციელები, არ ჩაიდინო, ხო? ეხლა იქ არც ახსნა გაქვს, რატო ხდება და მოუხდება, ვიღაცამ დააკომენტარა კიდე, ისო აბა ქალს რომ ხო ორსულ ქალს რომ თმები მოწისკნაო, ბუმერანგივით დაუბრუნდაო რა და ხო, ეს მაინტერესებს. შეიძლება იცი რა ისეთ რაღაცებს მე რა ინტერესი მაქვს აი ეს ორსულ ქალზე მინდა აი მადონა ძიძიშვილი რა ხან ვახსენეთ ვიტყვი რა ძალიან მოკლე თუ შეიძლება ნახე ეს ზოგადი მნიშვნელობა აქვს ამას მე ვთქვი რომ იქ გადაღების უფლება რამდენად სწორია მოდი ამაზე ვიკამათებ მაგრამ გადაღების უფლება აქვს განსაკუთრებულ ადამიანებს რომლებიც ამ გადაღებულ მასალას იყენებენ იმისთვის რომ ცვალონ რეალობა აჩვენონ ის რაც არის ძალიან ბევრი მაგალითის მოტანა შემილია ამასთან დაკავშირებით მაგრამ ერთ მომიდან მე და შენ შორის და მე და შენ ურთიერთობის დროს რაც მოხდა გახსოვს ის დღე როდესაც შენ მოხვედი მოიტანე ბანანი ჩვენი გაგებით და ჩვენი წაკითხვით ქართული ანბანი შენი ინტერპრეტაციით ეხლა მე ვთქვათ შენი გაგებამდე ბევრი მაკლია ლევანი კიდე ძალიან ღრმად არის ჩახედული ანბანის საკითხებში როგორც შენ იცნო პირადად ასევე და გილაპარაკე პროფესიულად ხო და მე რო თქვენ ამას გისმენდით და მოყვებოდით და ვუყურებ ნარიმანის განცხადებას მომიტანე ბანანი, მომიტანე ბანანი. პირადად ჩემში, იცი რა იმპულსი დაიბადა, რომ ეხლა მე ვთქვა სიღრმეებში ვერ შევალ, მაგრამ კარგია, რომ აი სახშიც ამახ, მოიცას, აი ესეთი რაღაცა გავაკეთე. ახლა ქართული ანბანი. აღმოჩნდა, რომ ბევრმა ადამიანმა ეს პირველად ნახა, განსაკუთრებით ბავშვებმა. უი, ეს რა არის? უი, ეს ქართულია და აი შეიძლება შენი დონის, ვთქვათ, ესე გამართული, გააზრებული და გადამუშავებული ბანანი ვერ მოვიტანე, მაგრამ მოვიტანე, ვთქვათ, ქებაი და დიდებაი ქართული საენისაი, ნუსხური დაწერილი, უბრალოდ ნუსხურს უყუროს თვალმა, მისი თარგმანი, ძალიან ლამაზი ქართული ანბანი ერთი ვერსია, მეორე და ეს ყველაფერი ლამაზად დავაბრძანეთ მამოს სივრცეში. ნუ სხვათა შორის ერთ-ერთი ადამიანი შემედავა რა კურთხევა რატო არ აგაქვს და აი შენ რო იყავი, გასოს მეთქი მეთქი, ნუ არ უნდა იყოს საკამათო, მაგრამ დავსვი ესეთ შეკითხვა. უნდა იყოს ამბა გამოფენილი ქართული ანბანი, ქართულ სივრცეში და გასოს მადონა აყო ამ შეკითხვას, რომ ლატარიას ანბანი უნდა გამოფენილიყო და მეულებრივი კითხვა და ვერ ვკითხე, იმიტომ რომ თქვენ უკვე კითხეთ, მაგრამ მაგაზე ხარ რომელი ეკითხავს, მაგრამ შენ რაც კითხე, ხო, ის რაც ქვია, გინდა პეტრე კითხავს, გინდა პავლე დღეს მე ვიქნები ხვალ სხვა. მე მინდა აგიხსნა ამ მაგალითზე რეალობის ცვლილება რას ნიშნავს. ნახე, სვამ შეკითხვას, ვიღებ კურთხევას, ვასრულებ კურთხევას და ქართული ანბანის სხვადასხვა ლამაზ ვერსიას ვაბრძანებ მამაო სივრცეში. ამით ყველაფერი არ შეგვიძლია. და ერთ რამის მეაქცია ყურადღება მადონა ძიძიშვილზე ვამახვილე ყურადღება. მადონა ძიძიშვილი რაღაცნაირად აი ვიდეოში აი აყვება ჩემ ხმას და ამას ქვია მაპატიე სლენგისთვის გაправება. მეორე დღეს მოვს ლატარეას ანბანი, სადაც წყობა თუ დააკვირდები არის ცოტა უკუღმართული, თქვა ერთ ცხრიდან ერთისკენ მოდიხარ და არა პირიქით, ვინც პროფესიონალია მიხვდება რაზე ვლაპარაკობ და საბოლოო ჯამში თამარ იცი რა მოხდა, ეხა არ ვიცი გაქვთ თუ არა ეს ინფორმაცია. ყველა ნახე რა არის მამაო სადარბაზოში კედლებიდან მოხსნილი დავათის სტელა, დიდებული ძეგლი, ხო? და დიდებული საბუთი, ანბანის ასაკისა. ქებაი და დიდება იოანე ზოსიმესი და ქართული ანბანის ცხრილები მოხსნა არც მეტი არც ნაკლები ქალბატონმა თინა ჩაჩუამ. გესმის? კი. რომელიც ითოლება რაღაცა გამაპიარებელი და მატირაჟირებელი და რაღაცებს ხსნის და რაღაცა ხალხს გამარჯვებას ულოცავს იქეთური აქეთური. და მადონა ძიძიშვილი დაჭიდება, მადონა ძიძიშვილი ქართული ეჭიგეპარება რომ არის ეს ადამიანი ქართველი რა ეხა ქებაი და დიდებაი როგორ უნდა მოხსნა იმ იქიდან საიდანაც ხალხს მოაქვს ეს ინფორმაცია ხო ხალხი მიდის ნარიმანთან რა ქებაი და დიდებაი ნარიმანისთვის უცხო იქნებოდა თქვათ ხო აი წარმოიდგინე რა რომელი ქართველისთვის უნდა იყოს თქვათ იმაზე დიდი ხოტბა ქართული ანბანისა ვიდრე არის ივანე ზოსიმეს ქებაი და დიდება შენ ხო გასოს მე როგორ გავბრაზდი ხა ვიდეოში მაგას ვინ გამოაჩენდა შენი ანბანი ვინც გადახია ამ კაცს ქვია ზვია დევდარიანი ძაღლზე და ღორზე უარესო ესე უძახები ადამიანი იყო ქალები და შენ მარინა იყო კიდე მახსოვს და ლევანი იყო რომელმაც ქართული ამბანი დამხევს დედა აგინა და ჩემთან ერთად რა მეც დედას ვაგინებდი და ყიროდით იქ ხო და ესე გამეორებ რომ ეკუთვნით ეს ადამიანს და არა მარტო გინება არამედ ესე იგი მართლები უყოფილოართ იმიტომ რომ ქართული ამბანის დამხევი არის ზედნა გადაახიო ყველაფერი და კარგი
მადონაზე არ დავამთავრე, მეც აღარ იმას ვიზამ. ნახე, მადონა მოიტანა ანბანი, რომელსაც რატომღაც დააწერა, რომ მამაოს კურთხევით იბეჭდება თითქოს ეხა, რომ აი გაправება რასაც ქვია, დააწერა გამოფენის თარიღი, დააწერა ისა რა ქვია, რომ შედგენილია ლატარიას მიერ, არ მესმის ესეთი რაღაცები, ლატარიას მიერ შედგენილია, ხო და აი ყველაფერი რომ მოხსნილია და მარტო მადონას ანბანი რომ დატოვებულია და საკამათო რო არის რაღაცა კურთხევა არა გაქვთ რაღაცა და თან ჩაჩუა რო ხსნის ამას მიხდი გარეთ რო აჩვენებს ისეთ სახეს რომ ოჰ მამაოს ერთგული აი ეს არის რეალობის ცვლილება არ ვიცი რამდენად გასაგებად აგიხსენით და ლევანის თემის თემასთან დაკავშირებით ასევე რეალობის ცვლილების მორიგი შემთხვევა იყო რა გუში აი ლევანი რაზე მოუდეს შარი რაზე მოუდეს რომ რატო ხარო აქო თუ რა უნდათ აი გუშინ 11 აპრილს ლევანს ვერავინ ვერ მოსდებდა შარს იმიტომ რომ არანაირი შარი და ესე ვთქვათ სიტუაციის გამწვავება ადგილებთან დაკავშირებით არ ყოფილა ვიდეოს თუ დააკვირდები ნახავ რომ ლევანი და სამაცა ბოლოში ხო პირდაპირე კარებთან იმიტომ რომ ხო ამბობს ყველა რომ მოდი წესი და კანონი ყველასთვის იყოს ერთი ყველა ვიყო თანაბარი კი ბატონო ვიყო თან მე თამარ აი იქ რომ გარიყავი სადაც გარიყავი 4 შაბათს მოვედი საღამოს 10 საათზე 4 შაბათს საღამოს 10 საათზე 5 შაბათს დილის 10 საათამდე ფეხი არ მომიცულია რომელ ძილზეა ლაპარაკი ნუ 1 საათი შევისვენე რაღაცა წყალი დავლია რაღაცა და 4 საათამდე ვიყავი თავიდან ბოლომდე იქ ისე როგორც მარინა ჩემზე ადრე მოვიდა ქობულაშვილზე მაგ ლაპარაკი ლევანი ჩემზე ადრე მოვიდა ცოტა ხანი გადიოდა მოდი ანუ ამ ხელა რიქს ვიცავთ ჩვენ მაგრამ შენ წარმოიდგინე ჩვენზე უფრო დაწინაურებული ხალხი დაგხვდა იქა. ეს არის დათო ხიჯაკაძე, ქალბატონი თამთა აკუბარდია, ასე შემდეგ. მოხვედით, გძანდებოდეთ. ვერ მოდებდნენ შარს, რომ ლევანმა რაღაცა ადგილის გამო იჭუბა, რაღაცის გამო ვიდექით ყველა ჩვენთვის მონიჭებულ ადგილას და მართლა ძალიან მშვიდი სიტუაცია იყო. ხო, ვიდეოშიც ესე ჩანდა, რომ შვიდი სიტუაცია იყო, მაგრამ მე რამ მე ვიდეო ხო, მაშინ ახლა ალბათ მეკითხე, მაშინ შარი რატომ მოდეს და რა მოხდა ქვევით, ხო? აი, მაგ შეკითხვაზე რო გიპასუხო, მაშინ მე იძულებული ვარ და თანაც მინდა რომ მოგიყვა ის, რაზე მოსდეს ლევან შარი ორი კვირის წინ, ერთი კვირის წინ, იმ დღეს რაზე მოსდეს შარი, ძალიან არასასიამოვნოა, მაგრამ უნდა ვთქვა, რა ვითარებაში მოსდეს და ეს ყველაფერი ვიდეოში არ ჩანდა და ვერ გამოჩნდებოდა, ნახე? შენც რო იყავი, აბა, შენ თვითონ გაიხსენე, თქო, იყო საკანონმდებლო ერთი, მეორე, აი შენ თვითონ მოყევი ეს ეპიზოდი, რაზე მოსდეს შარი, იმიტომ რომ მე მეუხარდა არ მე მახსოვს რომ ლევანი დადგა, ლევანის ადგილზე დადგა ის ქალი, რომელიც აქირავებს სახს ნარიმანს, ანუ რომლის სახში ნარიმანი ცხოვრობს. ლევანის ადგილზე დადგა. ნალურად კი არა და რაღაცნაირად დაქირავებულად რა, ანუ მე ვდგებიო ახლა აქო რა, შენი ადგილი აქ არ არის. ლევანი მუთხრა აქ ვიდექი მე ოქალბეტონოა და რა ვიცი, თუ კარგიო, ეჭუბა ეს ქალი და კარგიო, მაშინ დავდგები ლუიზას ადგილზეო. ხო და დადგა ლუიზას ადგილზე და ფეხი არ მოიცვალა იქიდან და მთელმა ესე იგი რამდენი კაცი იყო, ხუთი კაცის აიყვანეს, ჩაიყვანეს სამდენ ერთმანეთს, მაგრამ აღარ დამთავრდა და აღარ და ვერაფერი ვერ მოუხერხეს. ამოვიდა ისე ლევანი, დადგა თავის ადგილზე და საბოლოო ჯამში რო ვერაფერი ვეღარ მოუხერხეს და ეს ხალხი წავიდა და დაიღალა თუ რა მოხდა, არ ვიცი ის კაცები ვინც სამდენ ლევანს მუშტი კრივი იყო რა. ვიღაც მე ხო სახელებს არ ვიცნობ, მაგრამ ვიღაცა ქალმა დაიწყო მაგლიდან კივილი, რომ ეგო პედოფილი არის, ეგო ეგ რაღაც ზაასასი საზისბრად დაიწყო რა ყვირილი რა და მე თქვი აქამდე სად იყო ეგ ხო აქამდე სად იყო რატო არ ყვიროდა თუ მართლა ეგრია რა ეხლა მაგხელა რაღაცა გულში იტევ და მე როცა უკვე ყველაფერი წყნარდება მე იწებ კივილს ანუ რა პონტია მამაო და ყანყო ესე ელაპარაკებით ერთმანეთს აი მან ჩაგერთვი ის ქალი ვისი სახელი ჩვენ არ იცი აი რაღაცა საზიზღარი ხმარო ამოდიოდა პირიდან ეს არის ქალბატონი თინა ჩაჩი ძალიან ბევრი ადამიანისთვის ნაცნობი სახელი და გვარი. მე პირადად მალაპარაკებს, პირადი წენა და მე სხვა დროს გეტყვი იმის თაობაზე, რომ ქალბატონ თინა ჩაჩოს ეს წიხლით ყავარ ნაცემი, არ დამიმალია და არ შემცხვა, რომ რაღაც ჩემი დალურჯებული მკერდი სადაც ჩემს გამომეჩინა, მაგ კონკრეტულ შემთხვევაში შენ თვითონ ნახე, ხო? ადამიანს მიუდგნენ აქედან, იქედან, ესეცემეს მუშტი კრივი და საერთ აი მოწმენდილ ცაზე მეხის გავარდნასავით, ხო იყო ამ ქალის აყვირება? კი, ნამდვილად ეგ იყო. აი რაღაცა საშინელი ისტორია, მაგრამ იცი რა არის, ცილი ბევრად შეიძლება დასწამო ადამიანს, მაგრამ გახსოვს მე ეს რეპორტაჟი და პედოფილი, ანუ ვაფშე რა შეხებაშია ლევანთან ვერ ხვდები რა, ანუ
პედოფილი შეიძლება შენი მეზობელი რო იყო, მიხვდე რაღაცა, დაინახო რაღაცას, დაიჭირო, მაგრამ ეს ქალი ალთა ცხოვრობს, ის კაცი ბალთა ცხოვრობს, საიდან მოიტანა რომ პედოფილია ეს კაცი? რა ხდები რა? ხდება ესეთ რაღაცას, რომ ეს ქალი და სხვათა შორის ის ქალი, რომელმაც ეს კომენტარი დაწერა, ორსული ქალიო, თმებით მათრიაო, მისი სახელი არის ფიქრია კირკიტაძე და ბუმერანგა დაუბრუნდა ეს ცემაო, ანუ გამოუვიდა რომ ჩემი ცემის გამო გავალახინეთ, როგორ გამოუვიდა, ამაზე ცალკე მინდა 1-2 სიტყვა რომ აქვევინო. 1-2 სიტყვას ვიტყვი ზუსტად ეხა მაგ ქალბატონზე, ზუსტად ორსულა თვალო და დაჯდა იქ, ყველა პატივცემდი და რაღაცა. ის იყო და ეს მუშტიკრივი რო დაისხო მკაცებს შორის, ეს ქალი არ ვიცი რა დაემართა, ადგა და პირდაპირ ლევანის ადგილზე დადგა და გეგონება ის იყო, ცეცხლზე ასხავდა ნავს რა და ქალო მეთქი არ გეცოდება, მეთქი მაგრამ შენ შვილი მეთქი მუცელი წადი გაერიდი ადგა. ანუ ხდები? იმენა იმ მომენტში როცა არ იყო საჭირო მაგის რაღაც აყვირება, მშვენივრად იჯდა თავის ადგილზე, გადავიდა იქით, რომ კიდე უფრო დაეძაბა სიტუაცია. რა მეთქი, გიჟები არიან ეს ხალხი, ვინ არის ეს ხალხი რა? აი ჩემი როგორც პირველი დამკვირვებელი ადამიანი, რომელიც მივიდა მან და უყურებდა სიტუაციას, აშკარად გიჟე საგიჟეთში მეგონა თავი, რომ ეს ხალხი რას აკეთებს? კაცო, პატარა ბავშვები ვით, არა ჩემი, არა ჩემიაზე ის ქალი, თუნდაც ორსული, ხო, ორსული ქალი, როცა ამუშტიკირივში მერე კინაღამ ისიც მოხდა, ჯვარიც მოხდა, ოღონდ ის გამიზნულად კი არა, იქ ჩხუბობდნენ ის ხუთი კაცი რომ ერთად დაუტაკებდნენ. შეიძლება შეგაწყვეტინე ბოდიშნიკ, ეხა მინდოდა მეკო შენ რეაქცია თუ არა ყურადღება. ლევანი რომ ვეღარ დაძრეს ადგილიდან და რომ ყარა დადგა, ხო? მე მოიკითხა ჯვარი და ნუ მე ეხა გაუგებრობაში მე მქონდა ხელში ეს ჯვარი. გასოს რომ გადავაწოდე. ხელიდან ხელში გამოსტაცა. ეგ ჯვარი საბოლოო ჯამში მოსტაცეს, ლევას მოპარეს, იცი რა ვითარებაში და შემოუთვალა ერთ-ერთმა ქალმა, მისი სახელია ეკა დადიანი, სადარბაზოში ცხოვრობს. ტყარში გადავაგდეო. წარმოიდგინე ჯვარი, რომელზეც ასობით ნარიმანი. გაუშლება აქ სხვის საკუთრება, რატო გადაანდო? ანუ ყვაში რამე დაუშალა მაგრამ ჯვარი ყובה ეს ცემა და იმიტომაც ეს ჯვარი რო არ მოხედროდა თავში ყოველას დაუგეგმეს და გადაუგდეს ეს ჯვარი რა როგორ მე რა ვიცი მე ესე მივხვდი თორემ ხა ლევას ჯვარი არ უხმარია არამიზნობრივად პირიქით იქეთ აწვებოდნენ და ხუთი ჯვარის მაგრამ ამ ჯვარის თავს იცავდა მე როგორს დავაკვირდი ესე ეჭირა და იცავდა თავს ესე და ეხლა მოდელები ბატონო ხდებოდა ალბათ ზოგს ყმაში. არ ვიცი, ვინც გამოიწევს ახლა აშკარად ეს ორსული იყო თუ არა, არ ვიცი, იმიტომ რომ ორსული ქალი ეგრე არ დაიწყებს წივილ კივინს და რაები გააკეთა, არ ვიცი. თავის ადგილზე ხო იჯდა. ანუ აბსოლუტურად არავინ არ ხებოდი მაგალს, არავინ არ ხებოდა, უბრალოდ შექმნა უაზრო სიტუაცია, იმიტომ რომ გამოიწვია სპეციალურად თავისი ქმედებით ის აგრესია იმ ხალხის მიერ, ვინც მერე თმები აწიწკნა ალბათ რა. და ისა მე ვარ და ჯაჭვი ქალო არ მოგხდეს მუცელში რა მეთქო და არა იქით მიიწევდა, იქ უნდა დავდგეო. შენ რა გონია ფიქრია კირკიტაძე, ეხლა 11-ჩიც იყო მოსული. ანუ ორსული ქალი ღამეებს ათენებს, უკვე მეოთხე მეხუთე თვეში ყოფი, რატო ისტრესავს თავს და საქმეზე რომ იდგება, სხვებს ასწავლიან, განა ნარიმანის მადლის მიღება შორიდან არ შეიძლება, სახლიდან არ შეიძლება, ხატიდან არ შეიძლება. და ორსული ქალბატონი დაფიქრდეს თავის შვილზე და თავის მომავალზე. ყველა ხუჩაბაც იქ არის, ყოველ ღამე. აი ეხაც იქ იყო. გამწვავებაში არ ჩარეულა მაგრამ რა. აი გეუბნები არ არის ნამდვილად ორსულად რა. იცი რა მინდა გითხრა? აი პედოფილიაზე რო ატეხა თინა ჩაჩუა, შენ თუ მიაქცია ყურადღება, რომ ფიქრია კირკიტაძე თინა ჩაჩუა და მე მგონი მესამე ქალიც მაია ჟორჟოლიანი თუ არ მეშლება, რას ამბობდნენ? გასოს ას ამბობდნენ. ჩვენ წავედით სოფელში, ჩვენ გადავამოწმეთ ეს ინფორმაცია. ეს არის უტყუარი ინფორმაცია და სოფელში წავიდნენ პედოფილიაზე, რომ სოფელში ვიღაცას გადაამოწმებ. გიჟები არიან ეგ, ვინ რა იცის მაგაზე, თუ ვინმეს რა, ვინმე ბრალს დებს, კაი რა, რასისტულელა ეს რაღაცა. ეს რაღაცას დააკვირდი. პედოფ გადავამოწმეთ ინფორმაცია. მე გავარე ხა ამას პარაფოს, ვის უნდა გულში იცი რას ვფიქრობ, რომ მანდ ისეთი ხალხი დადის და ისეთი რაღაცები გამიგია, რომ არც მინდა რომ ვილაპარაკო. სხვების რატო არ გადაამოწმეთ ნეტა?
გასაგებია ამ პედოფილიაზე მოსდეს შარი, რომ პედოფილი ხარო და იმიტომ სემეს? თუ რატო სემეს ვერ ხვდები რა. ჯაჭვი მინდა რომ აფინძო. ხო მოსდეს შარი, რომ პედოფილი ხარ. ხო ილაპარაკეს თავის პირველ სოფელ ვიარეთ, ეს არის უთხოვარი ინფორმაცია მტკიცებულება და მაშინ ლევანი ცოტა გამოვიდა წყობილებიდან. მაშინ რაღაცა ის ჩაამტრია, რომ მართლა არ გაეტეხა ვიღაცისთვის თავი და აი მართლა ძალიან ძნელი მოსასმენია მით უმეტეს ესეთი კაცისთვის, ხო? მაშინ თითქოს მიწყნარდა სიტუაცია. ლევანმა მაქსიმალურად შეიკავა თავი, უბრალოდ რაღაც უშველი სიტყვებით მოიხსენია, რომ აი დამიმტკიცეთ, რომ ესე და ვინც ამას არ ამტკიცებს, თავი უშველი სიტყვებით კი არა, დედას ვაგინებდი რა სიტუაციაა რა მდგომარეობაში. მე ვარ გაგიჟებული და ყველა მაქსიმალურად შეიკავა თავი. იქ მაგ ორსულმა როგორ აფურთხა ნახეში და უთხრა, რომ მე ძავის ნაშობო, შეპედოფილო, რაღა საშინელებები თქვა. მაქსიმალურად ხო შეიკავა ლევანმა თავი, მე ლაპარაკობ ორი კვირის წინ წინანდელ ამბოზე. მე რა თითქოს სიტუაცია განიმუხტა, რაღაცა არ შემიჩნია და მე რომ მოვიდა ხუჩაბათი და ლევანი ისევ გამოჩნდა, ნუ აშკარად ამათმა დაიწყეს სადარბაზოს კარს ჩავკეტავთ, იმიტომ რომ არ ელოდნენ, არ ეგონათ, რომ აი ამ მორალური წნეხის გავლის მერე ლევანი იქ ისევ დაბრუნდებოდა და ლევანმა თქვა, რომ მე რა მაქვს უკან დასახევიდან, რა მაქვს შესაშინებელი. ახალი ტალღა, რომელიც ააგორეს, ეხა 11 ჯარ გაინტერესებს რა იყო. აი როგორც მოწმენდილ ცაზე უცბად ქალი გამოვარდა და ყვირის შეპედოფილო და უნდა რომ წყობილებიდან გამოიყვანოს, რომ გავიდა ერთი კვირა და ლევანმა ეს არ შეიმჩნია, უბრალოდ ვიღაცას უთხრა რომ დამიმტკიცე და შეასეთო და ისეთო მართო. წინა ხუჩაბაც, ოღონ ეს კარის გახსნამდე, ეს ვიდეოში არ ხდება, ამას უყურებდნენ თვითმხილველები. ეს ჯაჭვი ლევანის წინააღმდეგ მიმართული სიბინძურე გაგრძელდა, მაგრამ გაგრძელდა ცოტა ვარიაციებით. მოდის ახალგაზრდა ლამაზი ქალი და აცხადებს საქმე. გამოდის ეს წესრიგის დამცველი რო არის დავით ბაქრაძე. სტანდაბალი მელოდი კაცი და ყველას რო ასწავლი შენ აქ დადექი ამ ოსკარს ჯვარს რო სახავს და ერთთან ბავში როა იცოდო. გამოდის ესეთი თითქმის რომ აბა ყველას მენა იყოს და გაგონება, აქ არის ერთი ახალგაზრდა ქალი, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი რამ აქვს ათქმელი. ნუ ისე მოხდა რომ იმ წუთას რაღაცა არც ლევანი არ იყო, არც მარინა არ იყო, არც ლელა არ იყო, რაღაცა მარტო ვიყავი, მე თვითონ დაღლილი ვიყავი, უბრალოდ არ ჩავედი ეზოში, ხო შეიძლება. იქ ცოტა ხანი დავძდები მეთქი არაფრის თავი არ ამაკ და ეს ქალი იცი რას ამბობს, რომ ლევან ჯოგლიძეო, მეო გავიცანიო ფეისბუქითო, მამაოსთან დაკავშირებულ ერთ-ერთ გვერდზეო, კომენტარებში ამყვან, მომყვა რაღაცა მირჩია მამაოსთან მოსვლა ჩემი სული საკურნებლათო და მეც დაუჯერეო, ღამის თევის მოსვლაზე მომიწვიაო თუ მომინდაო და მერე ლევანმაო რაღაცა შეცდენა თუ გაუპატიურება დამიპირაო და აი სხვა არ შეცდეს და ეხა უკვე პედოფილი ხო იყო წინა ორი კვირის წინ და ეხა უკვე დაამატეს ახალი ასპექტი, რომ არა მარტო პედოფილია, არამედ რაღაცა ქარლების მიმართ რაღაცა ეს გარყვნილი ზრახვები ამოძრავს. ძალიან მარტივად განუმუხტე მე სიტუაცია. ჯერ ერთი ხო გავგიჟდი, ავტეხე ხმაური, ეხავე ლევანს დაურეკეთ, მე ვთქარი ესეთ რაღაცას, როგორ ამბობთ ადამიანის ზურგს უკან, მით უმეტეს ნარიმანის გარეთან. ეგ არ დაუკავშირდნენ თუ ვერ დაუკავშირდნენ, მე არ მქონდა ტელეფონი ხო გეუბნები, მაშინვე გიტეხავენ, მაშინვე რაღაცა და ხშირად არ სარგებლობ, ვერ სარგებლობ ტელეფონს. და მე რა უთხარი ესეთი რამე, ქალბატონო, ეხლა არის ისეთი კანონები მოძალადე კაცების წინააღმდეგ, რომ ელემენტარული თქვენი განცხადება იქნება საკმარისი, თუ ეს მართალია, რომ ლევანს ამტრედია კი არა, ისა რა ქვენ ციმბირი რომ უკან დარჩეს და ვაფშე დაავიწყდეს ყველაფერი. მოდით პოლიციაში წავძანდით, თქვენ თუ ამ კაცის დასჯა გინდათ და არა სხვა რამე მეთქი რა. ვერ ამოიღო ხმა ჩავიდა, უხმო თქვევი და ამით ეს პროვოკაცია მორჩა. აა ეს ამას გაგაც მოიყვანეს როგორც ჩანს, ხო? მოიყვანეს რასაკვირველი. მე ვეკითხებით ამას რა ქვიათ, რა გვარი ვარ. მე ჩვენ გაგვაგონეს ინფორმაცია, რომ ეს ქალი ერთი პერიოდი რაღაც მასაჟით იყო დაკავებული, ცოტა რაღაცა მძიმე წარსულიც აქვს, ცოტა ნერვოზიც აქვს და მე წარმომიდგენია ესე რომ ვთქვათ ლევანი ხო იცი როგორ ყოველას მე მაგალითად მითხრა რომ აი ნარიმანთან ესე მოსვა არის საჭირო. მე ძალიან დამეხმარა ბევრი საკითხის გარკვევაში. ჩემთვის არის ძალიან ძვირფასი, ძალიან საპატივცემულო ადამიანი. ამიტომ არის რომ აი ეს შემთხვევა გული და ამას ვაპარავ, ხო? აი ესეთი რაღაცა აქვს ნათქვამი ამ ქალისთვის, რომ ნარიმანი დაგეხმარება, რაღაც გზამკვლევის როლი შეასრულა. მოიყვანეს ეს ადამიანი ძალიან საეჭო რეპუტაციის ადამიანი, როგორც ჩანს დაქირავებული, იმიტომ რომ მე მეუთხარი რომ ან თქვენ ეხლა იტყვით თქვენ სახელს და გვარს და უფრო დაელოდებით ლევანის მოსვლას, ან არა და ქალბატონო ბოდიში, ეხლა მე ვითხოვებ ტელეფონს, ამას გადავიღებ და მაშინ თუ თქვენ არ წახვალთ პოლიციაში, რომ ლევანმა გაგაუპატიურა თუ შეეცადა თქვენს შეცდენას თუ როგორც არის, მაშინ ჩვენ ჩავალთ პოლიციაში ამ ვიდეოთი, რომ თქვენ ადამიანს ცილს წამებთ. ეს იყო და ეს გაკმინდა, გაიწყვით, ახლა და
წავიდა, მაგრამ ერთ რაღაცას დააკვირდი, თამარ, ნახე? ორი კვირის წინ აზახებენ, რომ პედოფილი ამყოფებენ თავდაცვის რეჟიმში. ორი კვირის მერე პოულობენ ვიღაცა მეძავს, რომელიც ამბობს, რომ გაუპატიურება დამიპირა. ანუ არ თავდება ეს ხაზი და ერთ რამეს დააკვირდი, რომ სულ აბრალებენ გარყნილების მიმართულებას, იმიტომ რომ სხვა მიმართულებით არ აქვს არაფერი ხელჩასაჭიდი. ეს კაცი არის ყოფილი ჯარისკაცი, მეომარი, დღეს ფერმერი, გლეხი, ფულზე არ იყიდება, ვერ ამ ხრიდან ვერ მოუძებნ, მიხდი? ყველაზე მურტალი ან სხვების თვალში ძალიან გასაბინძ. ესე ჩანს კი არა, ესე არის ხა. ყოველ კვირაში რომ ახალ რაღაცას იგონებ, ეს ასისულელია. ამასაც მეც გეტყვი ერთ რამეს რა, მანდ რომ მოვედი, ესე იგი არ ვიცი, საიდან ვინ რა მომწერა, ეგრევე მაღაზე იყო კონცენტრაცია, რომ აი შენ ვისთანაც გახარ, ეგენი არიან, ეგენი არიან ის ხალხი, ის აგენტებიო, რა ვიცი, რაღაცებს წერდნენ რა, შენც მიხვდებიო და ნახე როგორი რაღაცა, აბსოლუტურად არავის სხვაზე არ მეუბნებოდნენ გარდა იმაზე, ვინც მე დამიცვა, ხვდები? ანუ ვინც მე დამიცვა ადამიანს? მოიცმი, მოგისმენთ, მოდი, დადექი, მობძანდი, აბანდი, კეთილი იყო შენ. იმედი მინდა რომ თქვა რა, ერთმა დამიკომენტარა, პასუხი გავეცი, მაგრამ პასუხი დაბლოკა Facebook-მა. მინდა რომ თქვა, ის რახან ორსული ქალი არ იყო, იმიტომ უნდა შემოთო თუ რა გინდა თქვა მაგითიო რა. მე მინდა ამ ადამიანს უთხრა, რომ არც ორსული არ უნდა იცემოს, საერთოდ არავინ არ უნდა იცემოს, მაგრამ როდესაც ხუთი კაცი ჩხუბობს, აი ხუთი კაცები, ქალები კი არა, კაცები რო ჩხუბობს და ერთმანეთს არ ვერ შეხედავენ იქ რა ხდება, ერთმანეთზე ბავშვებს დაახტნენ იქ რაღაც, იმაში იყვნენ რა, აბსოლუტურ ეიფორიაში იყვნენ და ეს ქალი, აი ეს ორსული ქალი რო ახტება და ჩახტება და იმ ჩხუბში ჩახტება პირდაპირ რა, გეგონება სპეციალურად ჩახტა რომ უნდა მოხდეს და ეგუნდება რომ მოხდეს და კი არ უნდა იცემოს, არ უნდა ადგეს ორსული ქალი და არ უნდა ჩახტეს ხუთი კაცი როცა ჩხუბობს, ერთ კაცს როცა ეჩხუბება ხუთი კაცი. ორსული ხარ ხო? აი ვერ მუცელზე მოიკიდებ ხეზე, მიტრიალდები და რაც შეიძლება შორს გადიხარ იმ სიტუაციიდან. ეს ქალი ადგა და პირდაპირ ალქაჯივით ჩახტა იმაში, ამ ჩხუბში და დაჟე მე გადავეხარ ეს ქალი რასაკეთებს, მე ბავშვმაიდან ფარად ორსულობა არ უნდა გამოიყენოს, ფარად რომ მე ხელშეუხებელი ვარ და მე ყველაფერი მეპატიებ. ერთი რამე უნდა გიქრა, ეს ჯაჭვი ერთი ამბავი არის, ერთი, ნუ ეხლა ხუთი კაცი როზე ჩხუბობს, იქ შენ რა სიტყვი და ორსული ხარ, თვით ვერ ხედავენ ისინი რა, ისინი ჩხუბობენ და ვის რას მოარტყავენ არიციან და ეხლა რა ვიცი, ეგ თუ უნდათ გამოიყენებინათ რომ ვიცემეო ამათგანთან, ეხლა ეს ლევანს ჩაუხდა უკან გესმის და ლევანი რო ხელებს იქნევს, მოხდება ერთი, აბა რა იქნება ხო? ის მეტგეთ არის ის რომ იქ ორსული ქალი უდგას უკან? თამარ, მეტგეთვი როგორც თვითმხილველი, ჩემი თვალებით რაც ნახე, ეს ყველაფერი სიტყვა სიტყვით მაქვს აღწერილი პოლიციის განცხადებებში და ჩემ გვერდზე მაქვს გამოქვეყნებული. აი ამ ქალზე მინდა ვილაპარაკო, ნახე? მე ხო ვილაპარაკო, რა ჯაჭვი, შეტევა, ხან პედოფილია, ხან ვიღაცას აუპატიურებს, ხან რაღაცას აკეთებს, ხან რაღაცას დაკეთებს და ეს ყველაფერი თვითონ ფიქრია მცადა. ძალიან ბევრჯერ არ გაუვიდა. ნახე, იყო ესეთი ისტორია, ეხლა ამ გოგონამ შვილი გააჩინა და ყველამ ისე მიულოცა, ვითომ მაგათი ხო არ გამიგძელდა სიტყვა, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა ეს, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ გავიგებ კაცი რატოცენეს რა. ნოემბერში თუ დეკემბერში მოვიდა ძალიან ისეთი მოკრძალებული გოგონა. მეორე ქმარი დაიჭირეს, ორსული დარჩა, რაღაცა შევიწროებული და ვაი ლევანი გადაეფარა და მობზანდი და მამა გიშველი და ნუგეშინია და ესეც ღამეს ათევდა ჩვენსავით, იმიტომ რომ მაგას მართლა არ ქონდა სახლი, ისე როგორც ჩვენ მე არა მაქვს თბილისში სახლი და ნუ თქვა თუ ჩამოვედი რამდენიმე დღე უნდა დავრჩე იქ სადაც უნდა დავრჩე ხო, ეხა ვისთან რატო უნდა შევეხიზნო. იგივე სიტუაცია აქვს იმ ადამიანებს 5-6 რომელიც ღამეს ათევდა. ხო და რას გეუბნებით, რომ რო ვიყავით ჩვენ ამ გოგონასთან ერთად, ამ ქალს ქვია ეკალ ურსმანაშვილი, ვიმეორებ ცოტა ხნის წინ მან შვილი გააჩინა, ეს მამა ოსკარზე ცნობილი ისტორია. რაღაც მომენტში აი დღეს რო ორსულად არის ფიქრია კერკიდაძე გამოვიდა და თქვა რომ ზამთარი ამა შეჩირდება და მოდი ჩემთან წავიყვან და მარინა ქობულაშვილმა თქვა რომ აი ელენეც აი ბიჭები ბიჭებია და თქვა ბევრამეს უძლებენ და ვიმეორებ რომ ლევანი ყოფილი ჯარისკაცია და კაცები და რაღაცა მართლა ფეხზე შეუძლიათ დაიდინენ რაღაცა. იქნებაო რახანო ეკა მიყავს, აი ელენესაც ხوار ექნება საშუალო რომ ხანდახან ცოტა მოისვენოს და სული მოითქვას. რას გეუბნები იცი რომ ფიქრია კირკიტაძესთან მე ვიყავი მიპატიჟებული მის ოჯახი არ არის მის საოფისე სივრცეში და ისეთი არასასიამოვნო ისტორია ააგორა, გამოიყენა, აი როგორც ორსულობა გამოიყენა ფარად. ორსული ვარ, ორსული ვარ და წინ მიხტის და არ გამлахოთ, მე არ გამлахოთ და რაღაცა სულ რაღაცა სხვა. აი ზუსტად 4 თვის წინ ნოემბერ-დეკემბერის თვეში ორსული ქალი, სხვა ორსული ქალი, ეკალ უსმანაშვილი
გამოიყენა ძალიან ბინძური კამპანიის ასაგორებლად ლევანის წინააღმდეგ. იცი რა ვითარება იყო, იცი ეს გოგო მივიდა სარეცხით, ფიქრიას ამ ოფისში, რომელიც მარჯანიშვილზე რაღაცა გარეცხა, მაპატიოს ყველა, მაგრამ ეს სარეცხი რომ გამოალაგა და შეალაგა რაღაცა იქ იყო საცვალი, რომელიც იცი როგორ არის ოფისია, თან თავის ხმართან ერთად რჩებიან ხოლმე, საცხოვრებელი ნაწილიც არის ამ ოფისში, ხდები? და რამდენიმე დღის მე იქ მივედი მინიმალურად მართლა, როცა გამიჭირდა, ხა არც არეცხი გამირეცხია და არც ღამე არ გამითევია, ერთი ორჯერ მე მგონი, თან რაღაც დისტანციური სტუდენტები მყავს და მჭირდებოდა ინტერნეტიანი სივრცე, რომ გაკვეთილი ჩამეტარებინა, ესე ვარ ნაყოფი ერთი ორჯერ. მე კამერებით ამოვიდა ეს ინფორმაცია. ისე როგორი ხმა გავრცელა? გავრცელა მე დამირეკა, რომ ეს გოგონა იყო წასული თავის სახლში რაღაც პოლიციის გამო, იმიტომ იყო გაუთავებელი ჩივილები და ზუსტად ამ დროს რო არავინ არ არის, მირეკავს და მეუბნება რომ სარეცხ მანქანაში არის მამაკაცის ტრუსი, მე დაურეკე ეკას, ეს ტრუსი არის ლევან ჯოგლიძის, რომელიც არის შენი საყვარელი, ამ სახლში კინაღამ გავდიში პირველ დღეს. აი მაგაზე როგორ დაიწყებდი? მე ხარ არ გაიძრები შენი კმარით მოვიდეს, კინაღამ გავგიჟდი ფიქრია და ლევანი რა ვიცი ლამის მუჯულგუნი, აი როგორი გასარჩევია და თვითონ უნდა ელე რაღაც გაითიშა სავით, თვითონ აღარ იცი. აბა გაჩერდი ერთი წუთით. გესმით მეგობრებო, რაღაც გაჭედა ჩემთან თითქოს. თქვენ გესმით, მაყურებელს გეკითხები თუ ესმის, იმიტომ რომ ჩემთან საერთოდ აღარ ისმის. გააგდო ელენე. ელენე. ახლიდან დაგპატიჟებ. რაღაც შენს კომპიუტერს ან ტელეფონს ელენე. რაღაც პრობლემა შეექმნა როგორც ჩანს და ამიტომ გაგაგდო სისტემა. აბა ნახოთ, ახლა კიდე დაგპატიჟებ და ახლიდან დაგპატიჟებ. როგორც ჩანს ელენეს შეექმნა რაღაც ტექნიკური პრობლემები და რო დაგვემატება მეგობრებო, მანამ სანამ დაგვემატება ჩვენ ვისაუბროთ, ესე იგი ესეთი რაღაცეები ხდება რა, ანუ არ ვიცი რატო ხდება ესე, ესე იგი მე ვერ დავინახე ამ ადამიანში, ვინც გუშინიცემა რამე, ან ცუდი, ან პირიქით მეცაც გეტყვით რა, ბანანის კოდი, რომელიც მოითხოვა ნარიმანმა ზუსტად ლევანთან საუბარში გაიხსნა. ანუ ლევანს ვესაუბრებოდი, მე და ლევანი ვსაუბრობდით, ნეტარას უნდა ნიშნავდეს ეს, მე ლევანი თავის აზრს მეუბნებოდა, მე ჩემ აზრს, მე ერთად, ნუ ლევანისაც ისე აქვს გახსნილი როგორც მე ქართული ანბანი, იმას იგივე რაკურსით ოღონდოდნავ სხვანაირად და ამ საუბრებში ჩვენ მივაგენით როგორც იქნა კოდს რა, ანუ კოდის მნიშვნელობას და მე კოდის მნიშვნელობა კიდე სახში განვავითარე და კიდე სხვა რაღაცები გაიხსნა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და მე აბსოლუტურად ვერაფერი ვერ დავინახე ცუდი და რაღაცა ხინჯიანი ამ ადამიანში რა, იმიტომ რომ არავიზე ჯერ ერთეც რა არის იცი, ადამიანს ეტყობა ვინც სხვაზე იწყებს ცუდ საუბარს, ის იმას თავის თავში აქვს ცუდი რა, და ვინც სხვაზე არ საუბრობს და საქმეზე საუბრობს ხო, აი მაგალითად თუნდაც ლევანს რო ვესაუბრე 2 საათი ვესაუბრე და საუბრობდა მარტო ანბანზე და საუბრობდით ანბანზე და ამ კოდებზე და რომ იქ მდგომებს რომ ვესაუბრე ხო, ისინი ლაპარაკობდნენ ეგ ლევანი იცი ვინ არის, ეს არის, ის არის, ან ცუ ეგრევე ცუდი წამოვიდა სხვებისგან და კაცო ფიქრობდი რომ რა უნდათ ახლა ჩემი გადასაწყვეტია მე რასაც დავინახავ ამ ადამიანში ისე განსჯი და არა ვიღაცის ნათქვამს რომ ესეთია და ისეთია და აი ეს გააკეთე, ანუ
პირდაპირ იმის გატეხვა უნდა და ამ ადამიანისთვის რა. ანუ მე რო არ მქონდეს ახლა გამჭრიახი თვალი და ეგრევე არ ვიცოდე ვინ ვინ არის, დავუჯერებდი მე ახლა ხუთი კაცი რო გეუბნება ეს სუდიაო, შენ თუ ბრმა ხარ იჯერებ მართლა რა. და როგორც ჩანს, აი როგორც განვითარდა ეს სიტუაციები, მე რო არ მქონოდა ჩემი აზრი და ჩემი შეხედულება ამ ადამიანზე, რა თქმა უნდა ვიფიქრებდი, რომ ეს ადამიანი დამნაშავეა და ღირსია, რომ გალახეს, მაგრამ აშკარად გეუბნებით რა, რომ არანაირად, აბსოლუტურად არანაირად არ იმსახურებდა ეს ადამიანი იქ 10 კაცის მიერ დატაკებას და თან იქ როგორც ჩანს ბავშვებიც და ქალებიც, ვინც დგანან ხოლმე იქ და ერთი ამბავი აქვთ დაკადაგა და ეს ბავშვები ძალიან კულტურად რო იქცევიან ხოლმე და შეურაცხყოფას აყენებენ ზოგიერთებს, არ ნიშნავს იმას, რომ მაგისთვის იმსახურებდა ამ ბავშვებისგან, ქალებისგან და კაცებისგან ცემას. და თან მიზეზიც არა აქვს რატო და ერთადერთი რა მიზეზიც არის, ხო ხედავთ, რომ მადონამ ეგრევე მომახდა და ეგ პედოფილია. პედოფილი რო არის რა, მაგიტომ უნდა გალახო თქვა? ანუ თქვა პედოფილია ადამიანი, უნდა გალახო? ეგრე უნდა დაასისხლიანო თავპირი, თქვა? აი ჯერ ეგეთი საიდან იცი? არაგა ნიკოლა, შენ სხვაშია და პატარათი შეაერთე დედიკო, პატარათი. ხო და მე რა ვკითხე რა მე იმ გოგოს, რა მიზეზი გაქმედგი, ანუ რა მტკიცებულება გაქმედგი შენ, რომ პედოფილია თქო რა? ხო და მადონა მითხრა, რომ ეგო ისო საჩივარი აქვე მაგასო შეტანილიო, ესო ესო, აბა ერთი მაჩვენეთ მეთქი ეგ საჩივარი სად არის შეტანილი? ხო მარტო სიტყვაზე ეგრე ბევრი რამე შეიძლება მოვდოთ ადამიანებს შარი და მარტო მაგისთვის ადგე და აი ეხლა ნუ როგორც ჩანს იქ კიდე რა, კაი, აი რაც არ უნდა იყო რა, რაც არ უნდა დანაშაული ჩაიდინო, თქო ლევანს რაღაცა დანაშაული აქვს ჩადენილი მაგად წინაშე რა, 10 კაცი ერთ კაცს რო ეტაკა და სემს, აუ ვერ შევაერთე რა, ეტაკა და სემს ეგრე უნდა, ანუ 10 კაცმა 10 კაცი უნდა გაუწოდოს ღვთისმიერი კაცები, თან მით უმეტეს ღვთისმიერები არიან, აბა ეხლა თავი ანგელოზად მიაჩნიათ უკვე იმ ნარიმანთან დგანა რამდენი ხანია და ხო ელე კარგი არის, შემომიაგე ყვებოდი და იცი სად გაწყდა, რომ მოკლედ რაღაცა ტრუს საცვალი ნახეს იმაში სარეცხ მანქანაში. ხო სარეთ მანქანაში და აი რომ გადავდექი ჩკოინა, რომ ხალხო რას ლაპარაკობ, აი ესეთ ისის დავწერე, რომ ჩემი პრინციპულობა და რაღაცა ის რომ არ ყოფილიყო, შევიკრიბეთ ამ კაცმა თუ ფიქრეს ხარმა თქვა, რომ არა ბატონო ტრუსი ჩემია, მე კამერებიდან რაღაცა გადაიხვა, რა უნდოდა ლევანს მაგათ ოფისში და ნუ რაღაცა ვითომ დამთავრდა ეს სიტუაცია, მაგრამ აი რომ პერსპექტივაში უკან რომ ვიყურები, ნახე როგორი სურათია, აი ეს ფიქრია რაღაცას აგორებს, ერთხელ არ გამოუვიდა, მერე მეორედ რაღაცას აგორებენ, არ გამოსდით, მერე მესამედ აი ეს რაღაცა ვიცი ქალი მასაჟისტი ყოფილი მოჩხრიკეს და ვითომ ლევანს მისი გაუპატიურება უნდოდა, ეს უკვე ის არის რა, მთელი კამპანიაა და ეს უკვე არ არის ცალკე ეპიზოდი, დაუთავებელი რაღაცა და მე ძალიან მომეწონა რაც შენ თქვი, იმიტომ რომ დაიწყება ხოლმე ესეთ საუბარი, ლევანს უთქვამს და მე გამცინებია, რომ ქალბატონო როდის გესაუბრეთ ხო, როდის შეგაწუხეთ ჩემი ტემპერამენტიდან, როგორც ქალს შემოქედეთ, შეგავიწროვეთ, არასოდეს ეგეთი რამე არ უკადრებია, ხო წარმოგიდგენია? გელაპარაკა ანბანზე, გელაპარაკა რაღაცა თემაზე, შეიძლება გეკამათა და იქ ჩვენ იმიტომ ვართ, რომ სულიერად გავიზარდოთ, რაღაცა საკითხები გავხსნათ და აი სხვებს მართლა მიდგომა აქვს. ეს ისეთია, ის ისეთია, მართლა ესეთი რო იყოს ბოლო-ბოლო ნარიმანთან ამოსული და ალცადეთ მისი სულის განკურნება. რას ნიშნავს, რომ მტკიცებულებებს აგროვებთ ქუჩა-ქუჩა? აი როგორც გეუთხარი იმ ხალხს, რომ გადავიღებ ვიდეოს, ან შენ წახვალ პოლიციაში და დააჭერინებ ლევანს, ან არა და მე დავაჭერინებ ისინი სამებისთვის. გაჩუმდა წავიდა უცხო რა. რაღაც სპექტაკლები, ეს არის რეალობის ცვლილება. ეხა ერთას დავამატე, მე მგონა ძალიან გადაგღალეთ, რატო საბაბი უშუალოდ ცემის რა იყო, გინდა გითხრა? ხო, აი მაინტერესებს რა იყო საბაბი ცემის.
იმიტომ რომ აი ხო აბრალებენ ლევანს და კიდე მეც და ვიღაცებს რომ ადგილებზე ვიგრძვით და რაღაცა ხო იყვნენ სხვა ადამიანები ბრძანდებოდეთ არავითარი კონფლიქტი გამოვიწიეთ გამოვედით აქეთ დავდექით მოცვაში გალობაში არაფერი ხო მაგრამ მაინც მოიძებნა საბაბი ხო გეუბნები აი ეს პედოფილია არ გაამართლა იმ დღეს იყო ეს რაღაცა ყოფილი მასაჟისტის ამბავი რომელიც ვიდეოში არ მოხდა ანუ ეს დაძაბულობა ხო გროვდება მაინც მშვიდად არის ლევანი მაინც არავის არ ეპასუხება კარგად დამთავრდა დღევანდელი დღე და ბოლო ეპიზოდი უნდა თქვა აუცილებლად ხა ვინც უყურებს მამაოს ვიდეოებს აუცილებლად ეცნობა ესეთი კაცი შავ თეთრ წვერიანი ახალგაზრდა საკმაოდ სიმპათიური წარმოსადგი მამაკაცი მისი სახელი არის ბექამ იკუჩაძე ყოველთვის დიდების ხატის ვე არის მიყუდებული ზურგით რაც ჩემი აზრით უხერხულია და აი რაც შენ თქვი მიხდი მე თქვა მინდა ამ სურს ჭირდება მამაოსთან ვიყო პირველ ადგილზე წინა ადგილ ღამე გავათენი ხო 4 საათი მოვა ბექა მიკუჩაძე თალბატონი მაეს ოფრომაძე შე ამოვლენ დადგებიან ესე რაღაცა ესე რაღაცა მუჯლუგუნი მადონაზე არ ამახლაპარაკი ესე სახეში მუჯლუგუნი ჩაგწევენ და ეს არავის არ სიამოვნებს აი ორი ხუთშაბათის წინ მე გამოველაპარაკე ქალბატონს, აი კიბეზე რო დგანან და ცოტა ისეთ კომენტარებით რო ამკობენ რომ ვერ გავიგე მეთქი, ეს ბექამი კუჩაძე, წითელი კოჭია? მე აქ რატო უწვალობ? ესე რომ ამოვა და დამიდგება მეთქი. აი ვინ არის ეს კაცი? გამაგებინეთ, რა უფლები დაიმსახურა ესეთი სტატუსი? პასუხობს ქალბატონი მაია ჟორჟოლიანი. ეს ის მაია ჟორჟოლიანია, რომელიც ცნობილ ვიდეოში იძახის რომ გაათრიეთ ეს თოხიანი კაცი. აი ეს ვიდეო არის ხო? აი ხარ, მე რო გადამეკიდა გერმანელი გერმანელებს ასწავლე ხარ? ო ეკალია, კი კი ძალიან ტემპერამენტი. მე ვიცი რა აღარაფერი ვერ მოიდო შენაც. იმ დღიდან გავრცელეს ეს ვიდეო, რომ ვითომ რაღაცა ლევანის სახელის გამტეხიდა. ლევანმა თავის გვერდზე დადო პირიქით. აი ამ ვიდეოში ეს ქალი მე ზუკნას მეძახის და რატომ მეძახის ზუკნასით? ეს ზუკნა ელენე გაათრია და რატო? სანამ ვიდეოს ჩართავდნენ, ეგეც აქვს გადაღებული, უთხარ, შენ როგორ არის ცნობო? ეგ კაციო, ბექამიშ კუჩაძო, ქალბატონ ლუიზას ეხმარებაო და მანქანი დაყავსო. როგორ მეთქი, ქალბატონ ლუიზას ძღოლია, თქო. დიახ, დიახ, ლუიზას ძღოლ. ქალბატონო, მე უთხარი, მე ისე ვიცი, რომ ძღოლი რჩება მანქანაში, ძღოს თავისი ადგილი აქვს მეთქი და ხა ძიტების ხათრო თავისი გინდულები და ზურგით ეხუტება მეთქი და ესე რომ რიქს არის ცოტა, რა წესია მეთქი, რა? და მე ლევანმა ეს თემა გააგრძელა რომ ამოვიდა ბექა თუ ბატონი ვერ დადგებიო აქო და მაშინ მაღაზე დაიწყო გაწევა გამოწევა ხო გახსოვს და ეს ყველაფერი იმითი დამთავრდა რომ 4 საათზე ქალბატონი ლუიზა ვერ შევიდა მამაოსთან მოტანილი ჩანთები უკან წაიღეს და მე იყო რომ 7 საათზე ვიყავი ხო მაგ დღეს ვიყავი ზუსტად რომ გადამეკითხა აი მაშინ ვახსენე რომ თუ ძღოლია ეს ბატონი მაშინ დაბძანდეს იქ სადაც ძღოლის ადგილია ხო კონტროლი არ არის, მაშინ დაიკავოს რიგი და ესე ნუ დამედგება ჩემო ბატონო და ნუ ლევანმა ეს საქმით უთხრა რომ აქ ვერ დადგები და ეს ვიდეო მე მგონი ყველას ნანახი. მაშინ ნუ ჩხუბი დამთავრდა ლევანის გამარჯვებით, როგორც ჩვენ თქვი, ანუ ცემეს რაღაცა ვერ ჩაათრიეს, ვერ ჩაიყვანეს, მე ამ ორსულმა ქალმა რაღაცა სცენები გააჯაზა, მაგრამ მაინც არაფერი და გახსოვს რომ შვიცადე ძლიფს სპეცნაზის და სპეციალური მომზადების ადამიანმა, რომელსაც მე პირველად ნახე, სახელი და გვარი არ ვიცი, თორე გეტყოდით. მოიტანა გააკონტროლა სიტუაცია და ბოლო-ბოლო შვიცარიაზე ძლივს შევიდა ქალბატონი ლუიზა. ხოლმე ორი ტურისტი წინ. აქამდე ზად იყო ეს კაცი თუ ამხელა ძალაუფლება აქვს რომ ამოვიდეს და უცბად ყველა გააჩეროს, აქედან წიკვინა ქალები, იქიდან წიკვინა ხალხი. მოკლედ, ეხა, ელე დავამატებ რაღაც. ძალაუფლება ქონია, ხო ნახეა. ხო, ნუ რაღაც მეთქი ხალხო, რას თამაშობ თუ ესეთი კაცია რომ ყავთ ვინმე რომ ყველა უცბად გააჩერო და აქამდე სად იყავით ხო თქვა და ის ლუიზაც მე ამოვიდა და დადგა იქ შეეკითხა რომ ქალბატონო ლუიზაო თქვენთვისო რამეს წარმოადგენსო აქეთ რო დადგეთო და ქალბატონმა ლუიზამ არაფერს არ წარმოადგენსო დადგა იქ და ხალხო მე თქვი რა შეხობავდით ამდე ამ ლუიზას გამო ესე იგი ამოვიდა ყურებში ეს ლუიზა აქ უნდა იდგეს და ლუიზა მე თქვი თვითონ ვერ იტყვის ეს ქალი სად უნდა რომ დადგეს? ამოიყვანეთ და დააყენეთ თვითონ სადაც იტყვის აქ 5 ადამიანი კიდე 10 ადამიანი დაეტევა მე თქვი და არა იქ სხვა საკითხებია რა იქ აბსოლუტურად ის ქალი საკითხარი ხო ეს არის დადგმული სპექტაკლი ყველა თავისებურად მონაწილეობს არეულობის გამოწვევაში რომ ზოგადად დაიძაბოს ვითარება შეგზიზღდეს და არ მოგინდეს იქითკენ გახედვა და იქ მისვლა და ამას ჯერჯერობით წარმატებით აკეთებს გასაგებია ნუ მოშეგზიზღდეს და არ მოგინდეს იქ მისვლა რა ფიქრობ ესე არის მუშტიკრიში და იმაში მარტო ისეთი მართლა ისინი თუ მივლენ რა ქვია მაგას კალმახები რა დინების საწინააღმდეგო თომია შენ
შენ ხო გაიცანი ლევანი როგორც პროფესიონალი ანბანის გარდა კიდე ბევრი საკითხი იცით და ღრმად და საინტერესოდ ხო? აი ჩემთვის საინტერესოა ლევანი, ჩემთვის საინტერესოა ალეკო, ჩემთვის საინტერესოა იქ ვიღაცები და ამ დონეზე ვურთიერთობთ და ამათ უნდათ რომ შემოიტანო ნარეულობა და შემო. ბიჭო, მოკლედ აი თემამდე ველაპარაკები, ანუ ლევანის გარდა რა, ეხლა თქვენს ხო გელაპარაკებოდით და იმათაც რა, ეხლა მარტო ერთი ერთხრივი არ ვიყავი მე. ამ ქალს რომელიც მომდგა შეგერბენეს მოუარი კემარი ხმარვე დავიწყე იქ სააკაშვილის დაიქვა რა რა ქვია და სააკაშვილის ცოც სანდრამ დაგვიწყო აქ ქართული სწავლა და იმანი ამან ისო ანბანის სწავლა რა და მოიწა გითხრა ამ ქალს ხო შევიდა ესენი გამოვიდა ყველაფერი დაწყნარდა და მე ხო გამოაქვს ხოლმე ნარიმანს კიდე ესე იგი ამ შუალეთში ისე იმდენი ვილაპარაკე აუხსენი მთელი сахарება წაუკითხე ზის ეს ქალი მის მეზონ მე თქვი რა კარგია გავუგეთ ერთმანეთს გაიგო ყველაფერი გამოვიდა ნარიმე და შენ გერმანელ ფასმინე შეაკარე შორის თუ იმის ეტყობა ადეკვატური პასუხი მიიღო იმ შეურაცხყოფისთვის რომელიც მიაყენა მარტო ლევანს არა ლევანის სახით ყველა ქართველს ხო ეტყობა კარკათაც აუწიეს ყურები რას ნიშნავს თოხიანი კაცი გაათრიე რა ქართული ძვიანი კაცი გაათრიეს შეურაცხყოფას მოაყენებ იქ ქართულ გლეხებს გო რა ანუ ძალიან ცუდ შეურაცხყოფას აყენე არ ვიცი როგორი ქალია რა ესეთი ქალი რომელიც ადამიანს შარს დებრკე შესუნიანო შეგლეხო შეთოხიანო ესეთი რაღაც დაბალი ხარისხის რაღაც არის გლეხის დაკოჟილ ხელს პირიქით რა უნდა აკოცო მოეფერ მადლობა უთხრა ხო ესე როგორ შეიძლება ესე დაბალი ეთქობა ყველამ ესეთ რაღაცა უთხრა რომ თუ გამეს მოაწერე ხელიო და ინახუჩება ციცი როგორ დარბოდა არა არა მე არ მithქვამს აი ნახეთ მე კოჟრები მაქვს მე ცხმარობ თოხს და ითი თუ ბოდიშ რო იხდის კიდე უფრო კარგი სტარია აა გასაგებე კარგაც როგორც მე ისე მიმასაქნეს ხო მიაყუდეს კედელთან ანუ მე როგორც მივახუდე მე თქვი რა რას ნიშნავს ეგ რო ქართულ გლეხებს შეურაცხყოფას აყენებ თუ რა გინდა მე თქვი ქალო მაგით ქვა საკუთარ ოჯახს საკუთარ სოფელს ესე რატო ექცევი და ვითომ რაღაცა და გაჩერდით ქალბატონო ნანახია ხა რა თქვი და ვისუთხარით მეთქინა ხო და აი ნახე თემაკას კიდე შევახსენეთი რა ქვია მაია ჟორჟოლიანი მაია ჟორჟოლიანი ესეთი ქალბატონია ყველას მოძღვრავს აი მე ესეთი ეპითეტით მომიხსენია ხშირად უყარს ხოლმე პათოსით უცხო წამოიკივლებს მოწმენ მეფე რაღაცებს აა მე რო ვიცახდა მეფეო მე ხო დედოფალს მე თამარ მეფეს მიდი ხო თამარ მეფე ხო შემარქვეს მან ხო ეგ ხო ეგ მეფე ხო მაგან ვიზახა მეფე ხარ მეფე დგასო მეფეო აი იმას კითხეთო მე თქვი რა იმას თქვენი ძაღი მე თქვი თქვენ პეშაკარი ანუ ხო ხდები იქ ვეღარაფერი ვერ მომიდეს მე ის გოგო ამოვიდა იმ გოგომ დამიწყო იქ ეს რატო დგას აქ თელ რევის შეურეწყოფა მოგვაყენა რეზე მოგაყენეთ მეთქი შეურეწყოფა ეს არის ადმოკატი თანთა აქუბარ აჰა თანთა რატომ თანთა და რო ვეღარ მიკმინა ამ თამთან ბოლოს პირი მოკეტა ხო დიდი კბილები კი აქ ისე შეამჩნევდა საზოგადოება მაგრამ აფერი არ გამოვიდა სიმართლის უნალი ხო და აი რა რაღაცა მინდა დავამთავრო ნახე ანუ ბექა რა გვარია ეს ბექა მიკუჩაძე ხო არ დააყენეს იქა ეს ყენა ჩაიდო გულში აა ის რო დააყენეს ლუიზა რო დააყენეს მის ადგილზე ხო აი საჩაო ბექა ის ბექა და ლუიზა დაამთავრდა იმ დღეს რა და გადის ორი კვირა აი რას მივაქვს აი გუშინდელ ვიდეოც რო ნახავთ ბექა არსათა ბატონი ბექა მიკუჩაძე არსათა არ არის არც ყოფილა მეორე გამოსვლაზე უცბად ბოლოს გამოჩნდა კიბეებიდან ჩამოვიდა და მე მომხდა თვალში მე ამ დროს უკვე რაღაც ზურგით ვიდექი აი ესე როგორ ფამილარულად უჩქმიტა ლევანს აი ნუ აი მამაკაცებში ესეთი რაღაცა არ ვიცი არ არის სახლობა ვიცი შენ შენთან ამ რაღაც გადახვევნა და რაღაცა დაუწყო და მე ვთქვი რომ მადლობა ეხლა მე ვიცი სადაც წავალ და რაღაც აი უკვე ჩემთვის იყო მესიჯი რომ რაღაცა და მე დამხვდა ეგეთი ამბავი ჩავიდა მარტო არ ყოფილა სხვა შეერ ჯგუფთან ერთად და ნუ ეხლა მე შედარებით გვიან ჩავდი. აი იცი რა მომხდა რა რომ რომ გავიდა ლევანი ხო და გახვიდე 2 საათი სახში ხო და წახვიდე ბოლო რა. გამოდო ეს ხელკავიო და წამოდიო შენთან სიტყვა მაქო რაღაცა და იქიდან ბუჩქებიდან გამოდიან და უწყებენ ცემას ვის რა ჯავრი ქონდა რა. ზოგმა პედოფილო აძახა, ზოგმა რაღაცა ფსოხიანი აძახა, ზოგმა ისა ზოგმა ისა რაც მოვასწარი ვიდეოში გადავიღე.
ბოლო ჯამი მინდა გავაკეთო. აი, ლემას რაც შეიძლება უშუალოდ, ხო? რამდენიმე თვეა, აი დაწყებული იმ ინციდენტიდან, აი მეუღლის ტრუსი რო ქალმა ვერ ამოიცნო და მისი რო აღმოჩნდა თუ ჩემი რო აღმოჩნდა და ძალიან უხერხულ სიტუაციაში რო ჩაიდო თავი და კამერაში რო ეძებდა, ვინ შევიდა და ვინ გამოვიდა, ფიქრია კირკიტაძეზე მაგ საუბარი. მერე რო ის პედოფილის დასამტკიცებლად თურმე სოფელ რო დაწანწალებს თინა ჩაჩუა, ფიქრია კირკიტაძე და მაია აგვარია ჯორჟოლიანი, სრული საოცრება. მერე სახელი არ მითხრა, მაგრამ გაგებადია ეს სახელი, ხალი იძახის რომ ბაუპატიურებენ და ვითომ მამაოსთან მოვდივარ და გვერდზე გადავყავარ ამ ადამიანს. აი მთელი ჯაჭვია ხდები, რომ ეს არის მოძალა და ეს არის ამორალური ადამიანი, მაშინ როცა შენ როგორც პროფესიონალმა გაიცანი რა დონეზე ფლობს ქართულ ანბანს, ანუ ქართულ სულიერებას, თუ ციწმინდეს ეტალონს, ხო? ნუ კაი ბიჭია, კაი კაცია, ჩემთვის არის ძალიან ახლობელი მეგობარი. იმიტომ რომ თვითონ ცხოვრობს ამტრედიაში და მე ქუთაისში, რაღაცა ტექნიკურად ერთად გვიმზავრია ხოლმე, გზაში გვილაპარაკია ხოლმე, რაღაც მე როგორც ხდება საერთოდ ნაცნობები და უბნელები აღმოგვაჩნდა იქაც, იქაც და ისეთია რა. ეხლა ძალიან გული მტკივა და გაგიშ აი ტირილისგან აღარა ვარ, რომ ნახე ის რაც ნახე გუშინ მე და ყველა, ხო? ხო და შენი ლაივი თან გამეხანდა. გამაინტერესებს, იცი? აი, მერე მოვიდა, როგორც ვიცი, პატრული, ხო? და ანუ აღიძრა ეს საქმე თუ არ აღიძრა? ანუ ითვლება როგორც ასქია, ჯერ ერთი მე ესე იგი პირველ რიგში ჩვენ დავრეკეთ 112-ში, 112 მოვიდა ზუსტად 40 წუთის დაგვიანებით და ხო გახსოვს, აი სისხლისთვის ადამიანს ისე ადრესში ჩავარდით. თურმე ამ დროს არ შეიძლება არც მიკარება, არც მოწმენდა, შეიძლება ინფექცია შეეძინა. ნუ ქვა ჩარტმული სამადგილას. მე ვიცი, რომ კაცების ჯგუფში, ვაჟკაცების ჯგუფში მუშტი იხმარება. ქვა ჩარტმული სამადგილას. იმიტომ ამდენი ნაკერები. ხვითაშილებს ანუ ნახე ხო გეუბნები თვითონ ვეღარ მოერივნენ და ბოლოს ქვები გამოიყენეს რა შეიძლება ქვაც არ არის ეს სხვა რამე პროვოკაცია რო აღარ ჭრის და ვერანაირ სუსტერტს რო ადამიანს და თვითონაც რო ვაშკაცია ხუთი კაცით არიცემი ხო ნახე მაშინ ჩვენ დავრეკეთ 112-ში ტკივილით რო სისხლი და 112 როგორც ჩანს ურეკავს პოლიციას აუცილებლად პოლიცია მოვიდა კი არა, მოვიდა ფონიჭალის ზემოფო, არა, ფონიჭალის კრიმინალური პოლიცია. მისი უფროსი გედეონს ეძახიან, მეგრული გვარია, მაგ ხალხს ყველა სახელებით გავიცანით, იმდენჯერ ვართ მან ნაცემი და შევიწროებული. მთელი ზემო ფონიჭალის კრიმინალური პოლიცია ერთი 10 კაცამდე სრული შემადგენლობით მოვიდა. ხო. ფაქტი ხო აღიწერა და დამტკიცდა. მე კიდე რამდენიმე ადამიანს, რომელიც თქვათ, კი არ ვცემდით, არამედ გუშემატკივრობდით. ჩამოგვარჩეს მობილური ტელეფონები, რომ აბა ხო და დასტურებ და რაღაცა მეთქი რაზეა ლაპარაკ. საქმე აღიძრა აუცილებლად და ჩვენგან დამოუკიდებლად, მაგრამ ცუდი რა არის, იცი რომ აი შენც აქ ახარ, მეც აქ ხარ. გავათვები, გავაწლები და პოლიციას ამაზე რეაგირება არ ექნება, კარგი ექნება. ძალიან სამწუხარო გამოცდილებიდან ლაპარაკობ. არ არის, თვითონ ლევანი არის წლების წინ საშინლად ნაცემი თურმე. მე ვარ ნაცემი. მე მაქვს სასტრაფოს და პოლიციის დასკვნები. აი ამ რაღაცა რა ვიცი რა დავარქვა, ცხოველია ხალი, ხო წიხს რო ჩაარტყამს მეორე ხალს, თინა ჩაჩუა არის ცხოველი. თინა ჩაჩუა არის მოძალა და ცხოველი. სასტრაფოს დასკვნები, ექსპერტიზა, მე შემიტარდა კვლევები და არსებობს ფოტოები და ყველაფერი, ხო, სამხარაულის ექსპერტიზა. რამდენია გასული? 3-4 თვე. არავის არ უკითხივარ უბრალოდ, ხო? მე რო გავაკეთე განცხადება, გამოკითხვა უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა მოხდეს. კი, აღძრულია ყველაფერი და სამართლებრივ სივრცეში ყველაფერი ისე დაძრულია და დასმული, როგორც საჭიროა. უბრალოდ წლებია, რომ პოლიცია არ გვიჩნევს. არაფერს არ აკეთებს. მარინა ქობულაშვილი წერს, 37 ნაკერი ადებს, სახის ძვალი აქვს გატეხილი, ტვინის შეყევა ასეთი ჩამონათვალი. კი, აი ნახე, ქობულაშვილი ძვალში ბრენდგეს გადაუგეთ, აი ამ ადგილას არის გამზარული. არ აქ თურმე არანაირი ოპერაცია არაფერი არ კეთ, უჭირს ჭამა. ცალი მხარიდან უნდა დაღეჭოს. განცოდა თეთრი. ან გამომეტებით ეს გაუტოხია. ნაპრალია იქ. და ნუ თვითონ როცა შეხორცდება და მთელი ცხოვრება რო ტკივილები დატანჯავს. აი ეს მდგომარეობა ჩა. ქვებს რო გირტყამს 10 კაცი და წიხლებს გამეტებით და საზიზღრათ არის ნაცი. ხეცურა. სარაჩავარია უთამართლო. დავიდი იყო იქ თუ და მოკარი თვალი. დავიდი უთამდა გოგო. ბაქრა. აშოგეზე ლაპარაკო? ბაქრაზე, დავით ბაქრაზე. დავით
ბაქრაძე დაბალი მელოტი ურტყამდა მთელი სიძლიერით, ისევე როგორც ხიჯაკაძე მთელი სიძლიერით. ან ყველაზე ძლიერ, აი ჩემ ვიდეოში იცი ვინ არის, ახალგაზრდა ბიჭი, მეთქი ვინ არის, პირველად ხედავ. ეს ყოფილა ეკა დადიანის უფროსი შვილი. რამ გაამწარა ეს კაცი და რატო ესე, რამდენჯერაც განმუხტეს თუ თვითონ განმუხტეს, ახალი ტალღა იწყებოდა. აი ეს ვიდეო მე შე რო ჩაგიგდე, იცი რა არის, რომ უკვე რო ჩხუბი დამთავრებული, უკვე რო ლევანი ამიუხდი და რომ მიდიოდნენ, რომ მიდება ეს უკამოდა. რა თქვია, იქ იყო. ეგენი უთყამდა პირველები, კაცო. ყველა ვინცხენი გინახავს და ვინც რა იღიმება თუ იკრიჭება, არ ვიცი რა დავარქვა. ეგ დავით ბაქრაძე მან რატო ბლატავს, ვინ ანუ რა ვინ მისცა მაგის უფლება, რომ ან იქ ოფისი ქონდეს და ან კიდე მაგ პადიესში რა რა ჩამოკიდოს და რა ჩამოხსნას და რა ვინ აი შეკითხოთ. თვითონ მისცა თავის თავს უფლება ჩემი დაკვირვებითი გამოდის, რეიდებს ატარებს, აბა ვის ძინავს, ვის ფეხი გამოუჩდა, ვინ რამე გადაიფარა. ვინც თვითონ მიაჩნია საჭირო, რომ მე რომ მოუკვდე, არც კამს შემომთავაზებს ვინმე და არ ჭიქაცხავს, ხო? მობძანდით, ყავას დაალევინებს, ჩაის დაალევინებს, ნუ მისი შეკვეთის შემსრულებელი ვინც არის. Ну, საინტერესოა მაგათ. მე მკითხე ხათაშორის, დავით მეთქი, შე ვარ წესრიგს ითავ მეთქი და ზედმეტი გაფაჩუნება რო არ გიყვარს მეთქი. აი თინა ჩაჩუა რო მოვიდა და იოანე ზოსიმეს ქებაი და დიდებაის ტექსტი, დავათის სტელის ფოტო, ქართული ანბანის ცხრილი და ჩამოგ ეჭა ჩამოხე იგივეა რაც შენ რო ანბანი დაგიხიეს ხო? აი რა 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 პრობლემა მოუძებნე ამას? რისაფუძველზე ჩამოხსენი, რა უფლები ჩამოხსენი, რა არ მოგეწონა? ეს როგორ დაუშვი? ვერ მომცა პასუხი. მე აქ არ ყოფილიყარო და არ ყოფილიხარ შენ წესრიგის დამცველი, მე ხარ გამეცალი, საერთოდ არ გავიგო შენ ლაპარაკი, რომ შენ აქ რაღაცას იცავ, რაღაცას აკეთებ. მოშორდი აქედან. თვითონ მიცა თავის თავს უფლება. არ ვიცი მე რატო ლაპარაკობს ეგ. ვისი ტიკიტომარა? რა, იმ დღეს ჩაიდეს ზუსტად მე როცა ვიყავ, მაშინ ჩაიდეს გულში ეს ხუთი კაცი რომ ვერ მოერია ლევანს და ეს დავითი ამბობდა რომ ეხლა ნახე რა მოხდებაო, აქო ეხლა რა მოხდება, მეთქი კარებს ჩაკედავთ მეტი ხო არაფერი და თურმე ეს ქონია ჩაფიქრებული რა, რომ ეცემად გარეთ. ეგ არის საყვარელი ფრაზა ამ პატარა ტანის კაცისა. თქვენ დაგინთავრდებათ და თქვენ განახეთ და ეხლა ნახეთ. კი, მაგას ყოველ იმაზე იცახის და ვერ გამიგე ეს კაცი სუდგას ნარიმანთან. ა სულ რა და რატო დგას რა უნდა მან? ანუ აშკარად ღვთისმიერი არ არის. ლაიფში დაპატიჟე ხელშნობ და გეტყვის რაღაცას. აი მე მაგარი. იქ მაგასაც მე რა გიპასუხო, არ ვიცი. მაგისთვის შეიძლება რომ სულ იქ იყოს და ჩემთვის ქუთაისდა რომ ჩამოვედი, ვინის რა გაჭირვება მაგ? არ შეიძლება. წადი ილოცე და წადი აქედან. რა უფლებით მეუბნება მაგას მე არ? რა უფლებით ეუბნება ვინმე? ხატმებრძოლები, ხატმებრძოლები ხართ თქვენ ვითომ რა, ესე ამბობს და ხატმებრძოლეობა რაში გამოიხატება? იმაში რომ ის ერთხელ სანთლით მიეწვა იქ ხატი და მეორედ კიდე არ ვიცი ჩამოგიხსნიათ სამე ხატი? ეგ სხვა დიდი საკითხია და თუ გინდა სხვა დროს მაგაზეც ვისაუბროთ. მე მაგ მაგაზე პირადად ბევრი სალაპარაკო. ხატმებრძოლს მეძახიან მე და ჩემთან აი ამ ჩვენ მეგობრებს, იცი რის მერე? დიდების ხატი ხო გახსოვს, ძალიან დიდი რო კიდია. პირველი საუბარი ჩვენი ეგრე შედგა, რომ შენ მეუბნებოდი ამ ხატზე, რომ ეს ხატი არის მასონების დახატული თუ დაწერილი და ეს არ უნდა ეკიდოს აქ რომელი ხატიც იყო ორიგინალი, ის ჩამოხიეს და ეს ჩამოკიდეს და ეს ხატი რომელიც აშკარად მასონმა დახატა როგორც ჩანს დაწერა ეგ ხატი, იმიტომ რომ იქ შეცვლილია სხვადასხვა კანონიკები შეცვლილია და როგორც ჩანს მაგათმა ვერ გაიგეს შენ რაზე საუბრობდი, შენ რაზე რატომ ებრძვი ამ ხატს რომ ეს არ არის კანონიკურად დაწერილი, ეს არ არის ის ორიგინალი ჩამოკიდეთ და ისინი თქვენ აი ეს მოიდეს ხელზე როგორც ჩანს მოიხუეს რომ თქვენ ვითომ ხატმებრძოლები ხართ, ხო? უბრალოდ მე გეტყვი, ძალიან კარგადაც გაიგეს ჩემი შეკითხვები და გააკეთეს ის, რასაც ჩვენ რეალობის ცვლილებას ვეძახით. ძალიან კარგად გაიგეს რა, საით ხარი საიდან უბერავდა, იმიტომ რომ არც ერთ ჩემ დასმულ შეკითხვას თუ კარგად ჩაუფიქრდები, რას ნიშნავს შვიდი ვარსკვლავი, რას ნიშნავს უშარავანდედო წმინდანი, რას ნიშნავს წმინდანი შარავანდეთში სახელების ჩათ, იმდენი სისულელია, ცოტა გონება რო განძრიო მან, მიხვდები რომ ეს ხატი კი არა რაღაცა საშინელებაა, გაიგე? ძალიან კარგადაც გაიგეს, უბრალოდ რეალობა შემოატრიალეს და თქვენს რომ აუ ქართულ სიწმინდეს ეხება, მე მამაოს გამოთხოვეს კურთხევა და შვიცართულამდე ეს ხატი არის დაბრძანებული. მე თუ მკითხავ, იმიტომ რომ კარგად გავახიოთ ჩვენ თვალები და გავარკვიოთ, რაზე ვლოცულობთ და რომელ ეკლესიაში. და არის თუ არა ეს ეკლესია ის ინსტიტუცია, რომელიც სიწმინდეს ემსახურება. აი მაგიტო,
არის საჭირო ამ შეკითხვებზე შეკითხვების დასმა რა. საზრომოთ. მე არაფრის. ხატმე ბრძოლი ვარ, არა ისა. მე გეუბნები, რომ ქართული ძველი წმინდა ფრესკარაც არის, აი ეგ არის საქართველოს დიდება. აბა ჩაუფიქრდი, ავტორი ნახე. ირმა ირმა აბრამიშვილი გვეკითხება, რომელი კითხვაც მეც მაკითხებს ხშირად რა და ეს შეურაცხადი მრევლი რომ ყავს თუ ასეთი მართმადიდებელია თუ ვინც არის ეს ნარიმანი რას ფიქრობს და რას მოქმედებს. ნუ აი ნახე ხშირად ჩდება ეს კითხვა ჩემთანაც რა რომ ნახე მის კარის წინ ხდება ასეთი რაღაცა წარმოუდგენელი და კარის იქით არის მის ეს საკითხები თქვათ რომ გამოვიდეს და მაგის გამოსვლა არის ამათი გაჩერება ხდები ანუ ყოველას გაჩერება ყოველა ჩერდება მაგ დროს რა როგორც კი სახელის თმა გაისმება ყოველა დაიწყდება ყველაფერი და ჩოჩქოლი მთავრდება და ყველა რაღაც ღიმილს და იმას იწყებს რა ქვია კი ესეა ნამდვილად ანუ რატო არ გამოდის მეთქი მანამდე თქვა სანამ ეს ყველაფერი მოხდება სანამ ერთმანეთს დაგლეჯენ დაჭამენ რა ხდება რატო არ გამოდის არ ანუ ბატონი ირმას და შენ მართლა ეგ არის მთავარი შეკითხვა ბოლო ეხა არა შეიძლება არ აინტერესებდეს ეხა ვინ გალახადა ვისი პირადი საქმე და ვის რა უჭერს თავარი არის ეგ შეკითხვა რომ სინამდვილეში რა ხდება იქა და ესეთი სურათი რატო იხატება რა ვერ დავდებ თავს რომ ეხა შემილია სიღრმისეული პასუხი გაგცემ მაგ შეკითხვაზე იგივე რაღაცა მე ჩემ თავთანაც მაგ რაღაცა დოზით გასარკვევი ჩემი აზრით თუ გაინტერესებს ლევანი რომ გამოჯანმრთელდება ყველაზე კარგად მე მისგან მომისმენია ამის ახთა განმარტება მე რასაც ვიცი რასაც დავაკვირდი და რაც მგონია იცი რა არის ჩემ თავზე მაგან სტილი და იმიტომ გეუბნები, ხო? არ არის, თქვა, მე ზუსტად ვიცი ეხლა, რომ არ არის ჩემი ნება არც როდის მივალ მამაოსთან, როდის არ მივალ მამაოსთან, როდის ვიტყვი რაღაცას, როდის ვერ ვიტყვი რაღაცას, იმიტომ თავიდან ბოლომდე მამაოზე მოქმედება იმდენად ძლიერია ჩემზე და მე მგონი ყველაზე, რომ ნუ ძნელია რომ ეს არის გრძნო. როგორც მეუბნებიან, ან რაღაცა სიმძიმეები დამძიმებულ ადამიანებსაც მამაო სპეციალურად აკუმულირებას უკეთებს თითქოს თავის კართან. და როდესაც ამ ადამიანებს განმუხტავს, რაღაცა მოესიყვარულება თუ მოთაფლავს თუ არ ვიცი როგორ არის, ხო? თავის წმინდანურ მადლს მოაფენს. რაღაცნაირად აკეთებს ამ ცუდი ენერგიების ბლოკირებას თუ განმუხტვას თუ გაუვნებელ ყოფას. მე ასე ვხედავ, მე ასე მესმის. მისი დამოკიდებულება ამ ხალხთან რა. ეს ხალხი რო აშკარად ადეკვატური არ არის და აი საქმეს არ ემსახურება, ეგ სახეზე აწერია ყველას რა. მეტი პასუხი მე არ მაქვს, არ ვიცი რამდენ დამაკმაყოფილებელი. ძალიან აი რამდენ დაეთანხმები სოფია წერს რომ გეუბნებით ნარიმანი არ გამოდის იმიტომ ხალხმა უნდა დაინახოს ვინ ვინაა და ნარიმანის გარშემო ქაჯები არიან დიდი მადლობა სოფია არ ვიცნო პირადად მაგრამ აი მეთანხმები ორივე ხელი შემილია ავწიო აი იცი რა ძნელია თამარო ეხა ეს მართლა ესე ხო არ არის რომ ჩამოხვიდე ამდენი დრო გაატარო მე ვიღაცამ დაუმსახურებლად გლანძღოს რაღაცა ხო შენ თავს ეკითხები რომ სადავარ ვარ კი სწორ ადგილას და ღირს ეს ყველაფერი ამა და რატო ეს ყველაფერი მიხდი სანამდე მე მაქ ესეთი შინაგანი დისკომფორტი და შინაგანი ბრძოლა და იცი როგორ არის ჩვენ მე ერთმანეთში მეგობრულად რო გვილაპარაკია რამდენიმე ადამიანი ზუსტად ეგ პასუხი ვიპოვეთ ანუ ნარიმანი მაქსიმალურად ითმენს თვითონ ამას მოითხოვს თქვათ იმას იმათგან ვისაც შეუძლია რატომ რომ აი ეხა ლევანთან მიმართებაში რომ თუ გინდა დავით ბაქრაძე ეს სტანდაბალი კაცი გინდა დავით ხიჯაკაძე რომ ნამდვილი სახით წარმოჩინდა ამაზე ხო გინდა ბექამი კუჩაზე ვინ არის სინამდვილეში რა კაცია და რა ქართველია აქ ხო ორი აზრი არ არსებობს სამწუხაროდ ლევანს მოუწია ტრამვის მიღება და ეს სიტუაცია დაიშვა იმიტომ რომ აქ შეკითხები აღარ უნდა არსებობდეს ვინ ვინ არის ზუსტად ეს თქვა მე მგონი სოფიამ ხო ესეა мама ამდეს ითმეს ამას უშვებს რომ ეს დავინახოთ და მადლობა შენ და ყველას რომ მარტო შელამაზებული ვიდეოები არ გაჩვენებ გაჩვენებ იმას რაც ინამდვილეშია რა იცი რა არის აი ხლა უყურე ნახე ნარიმანი უშვებს იმას და მე ის ჩემ ყურამდე ისიც მოვიდა რომ ნარიმანი არის წყეობაში არის ნამდვილად. აი, ნარიმანი არის ტყეობაში, ხო? და ამით ითხო ჩვენგან აი გონება ფხიზელი ადამიანებისგან, რომ ნახეთ აქ რა ხდება, ვინ ვინ არის, ხო? ნახეთ. ეხა მე უშუალოდ როცა ვიყავი მან მოსული და არავის ხმი, ანუ მე თვითონ ნახე ეს საკითხი ლაივში. ესეთი შდაბეჭილება დამრჩა, რომ ის გარემო იქ რაც იქნება, ჯერ არის ძალიან უმაღლეს დონეზე დაგეგმილი სპექტაკლი, ან არის აბსოლუტურად დაგეგმილი სპექტაკლებით არის.
და როდესაც ნარიმანი გამოდის და არიგებს ამ ყველაფერს, ანუ სანთლებს იმას ყველა ვითომ ერთმანეთი, ანუ როგორ არის, ვითომ არაფერი არ მომხდარა. ხვდები? და ეხლა მე რა აზრი გამოვიტანე აქედან, ერთადერთი ის აზრი გამოვიტანე, რომ რამდენად შეგიძლია ამტანი იყო რა, მე ჩემი პირადი გამოცდილება ეს. რამდენად შეგიძლია ამტანი იყო, რომ სიტუაციაში იყო აბსოლუტურ ქაოსს ხედავდე, ანუ ქაოსი უმაღლესი დონე და შენ წყნარად რო იდგე და არაფერი არ მოგხდეს თავში, ხვდები? ანუ მე ეგ გამოვცადე, რომ ამხელა ქაოსში რომ გამოხვალ წყნარად, ხვდები? სიწყნარეს რო შეინარჩუნებ. ანუ როგორ ვთქვა, სიმშვიდე შეიძლება. და მე როგორ რაღაცა, აი მთელი დიდი დიდი ომები მიდის, ომი დამთავრდა და ახლა გამოდის ნარიმანი. მაგრამ ის ვერ გავიგე რა, ერთადერთი რაც ვერ გავიგე, ეს არის სკოჩებს რატო აწებებს იმ კარზე გამაგებ. ანუ შევა სკოტს და დამორა სკოტს და ჯარი მადონა ზიზიშვილი თუ ახსნის? მადონა ზიზიშვილი თუ ახსნის? სხვა ვერავინ, იმიტომ რომ ეგეთი ექსპერტები არიან, ზიზიშვილი ჩაჩუა და სკოტი ასნიშნავს, რომ ძერების ამოვიდა და ვეღარ უძლებ უკვე ამ კომენტარს. მე მიმაჩნია, უკვე გამოცდილებით საუბრობ, ეს მინდა აუცილებლად რო ვთქვა, რომ ეხა მართლა მაპატიეთ ამ სიტყვაზე, დებილი ხო არა ვარ ხო? ეხა ერთი თვე და ორი თვე და სამი თვე, უკვე ექვსი თვე შემისულ და ვიდგე ამ ორომ ტრიალში და ჩემ თავთან არ კონდეს ეს შეკითხვა, რომ აი მე უკაცრავად, აი რა რატო, რა სანამდე და როდემდე, ხო? ში ბატონო, რომ გამომჟღავნოთ შემარიტება, ეგ ერთია, მაგრამ მარტო მშვიდად არ უნდა იდგეთ ამან. პროგრამა მაქსიმუმი არის, რომ შენ შენი სიტყვით ამათ ჩააწყვეტინო და დაანახო და უთხრა, რომ თოხი აკაც ნოაკი. ის ჩენს კი ნახე, როგორ შევაწყვეტინე იქნებ, მაგრამ ეხლა ნახე, შევზეც არ ჩაიხვიონ და მეც არ დამახვედ, რომ იქ ხო ბანანი ხო გამომიბიდა. რავიცი კაცი არ მეგონა აი. ბანანები დაგახვედრა შენ ნარიმანმა და სხვათა შორის ლუიზას უთხრა, რომ მაგ ყველაფერი აფელი არ მომიტანო შენ შემოგდი. ხო აღარ და ისე მაგის მაგსო ყველაფერი. ვირმა წერს ისე თვითონ ითმენს, რას ქვია ეს ხალხი, რომ ცოდების მორევში იძირება მეტად და მეტად ამდენი წელია გრძელდება, ხო? ირმას კითხვა მესმის, იმიტომ რომ თვითონ ითმენს. ეხლა მე გავცემ შეიძლება ამ კითხვას პასუხს და ელექტრო. ნახე, მეც ვიფიქრე მაგაზე, რომ რას ქვია კაცო ამ ეს ხალხი, რომ ცოდებში იძირება და რაღაცა და ნარიმანი ხმას არ იღებს, აი ეს და მე ვიფიქრე რა, რომ ღმერთი ვერ გადაგარჩენ შენ თუ არ გადაარჩინე შენი თავი რა, ეგ მაგას ნიშნავს, იმიტომ რომ შენ საქმეებში ღმერთი არეო, შენ თუ არ გინდა გამოსწორება ღმერთი რომ მოვიდეს და ეს ყური აგიწიოს, ეგ არ არის მიზანი არის შენ თვითონ დაინახო შენ თავი. ანუ გულისხმობ იმას, რომ შენ თვითონ გაარჩიო შავი თეთრი ხმა, მოიღო იბრძოლო ან არ იბრძოლო, ხო, ანუ არ იბრძოლო და საერთოდ ნუ იბრძოლებ და თუ გინდა აღიარებაზია რა მაკარებზე საკითხი რა, როგორც ჩანს ყველას უნდა აღიარება, დავითს უნდა აღიარება, იმას უნდა აღიარება, ის დავით მეფია, ის ბაგრატ მეფია, ის თამარ მეფია, ის ნინო წმინდაა და ყველას უნდა ნარიმანისგან გაიგოს, რომ კი ხარ და ეს ხალხი დადგა იქ და არავის გულდაწყვეტს არ უშვებს და კი მე აქ შეყურადღება ხე ლევანის თემას მინდა დაუბრუნდე. შეკითხვა დაისვა ესეთი, რომ პედოფილიას აბრალებენ. კი აბრალებენ და რეალობა იცი როგორ შეცვალეს? პედოფილიაო, мамаო, მე ესე თქვა. ანუ ყველაფერზე მაქსიმალურად დამთმობია. მე ვიდეოს ისე და ზაღარ არ ვიცი, თქვენ გაარკვიეთ ხო? ესე ამბობს რა. რა ვიცი რა. იაზროვნე, თვალი გაახილეთ, გონების თვალი უპირველეს ყოვლისა. აი ამი. ხო და ანუ მე რა ვიფიქრე ხა, აი თვითონ მორწმუნე ხალხი ვინც არის და თავს მორწმუნედ თვლის, ხო? აი თქვათ მორწმუნე ხარ, მიდი ხარ და ხედავ ამხელა ომს. მორწმუნე ადამიანი ცდილობს, რომ ეს ორი გააშველოს. ქაჯი ადამიანი ცდილობს, რომ ზედ დაამატოს ცეცხლი. უტვინო ადამიანი ჩხუბობს. ხვდები? ანუ უტვინო ჩხუბობს, იწყებს ჩხუბს. ქაჯი ამატებს ზევიდან და ეს
განხრთობილი ადამიანი, მეფან მისული ადამიანი აწყნარებს ამან და აშველებს. აი ესეთი რაღაცა და ამიტომ ამბობს რა, რომ გამოჩდებაო, დრო გამოაჩენსო რა და ეხა მე ვერ ხვდები ნარიმანი რომ გამოვიდეს და ყველას უთხრას, თუნდაც მიანიშნოს ხელიდან დაუწეროს. შენ ხარ ბოზი, შენ ხარ შათლახი, შენ ხარ ქაჯი, შენ ხარ და რა შეიძლება მაგით შეიძლება რა შეხარ მეფე, შეხარ თამარი, შეხარ ნინო, შეხარ ქეთევანი და ეს ხალხი წავა სახში და დაწვება წყნარად და დაიჯინებს და ოი ქეთევანი ყოფილა, თამარი ყოფილა, ნინო ყოფილა, დავიდი ყოფილა და შეიცვლება ესე საკითხი. საქმე იმაშია რომ არ მიიყვანო ეს საკითხი აქამდე რომ იჩხუბოდა თავი დაადლეცო ერთმანეთს, ხო? შენ რანაირად ხარ დავიჯი თუ შენ მოყვას ვერითა, შენს გვერდზე მდგომ მოყვას ვერითა. აი ნახე მე როგორ მივხვდი, მე როგორ ვუყურებ, ნარიმანი ქმნის სიტუაციებს, რომელშიც დავითი იდავითებს ან ვერ იდავითებს და გამოავლენს თავის პოტენციალს, თუ კი მას ეს პოტენციალი გააჩნია. შენი სიტყვა იყოს ვაშკაცური, მეფური, შენი საქციელი იყოს და მიხრა-მოხრა დედოფლური, რა თქინდა ვიღაცის სერტიფიკატი მიხვდი და ეს იარლიყების მიწებება. შენ იყავი მართალი, შენ სამშობლოსთან, შენ ოჯახთან. აი ამ სიტუაციებში მიდის ყველა თავისთავად ავლენს. მე ესე ვუყურებ და ერთ დავამატებ თუ შეიძლება. მე ესე ჩამესმა წიგნშიც ამოვიკითხე და დავრწმუნდი რაც მთავარია რომ აი იმ პატარა სადარბაზოში მომხდარი ჩხუბია თუ აყალმაყალი ძალიან მოკლე ხანში თელ ქვეყანაში ამისი ექო გაისმის. მე ძალიან მეშინია რომ ლევანის როგორც ქართველი მშრომელი ერთგული ვაჟკაცი მოსიყვარულე ქართველი კაცის და თვათაშორის ძალიან მომთმენი ქართველი მშვიდი ქართველი კაცის ცემა და სისხლის ღრა რაღაცა ცუდად არ გავრცელდეს ფართო მასშტაბით. რა ვიცი, აი ესეთი განაცილება მაქვს. როგორც ქართული ანბანი იყო გაურკვეველი მაგ კარზე და ვერ გაიგო ხალხმა რა ქართული ანბანი, რა ბანანი, რა ნარიმანი, რა ის, რა ეს, ვერ გაიგო რომ ქართული ანბანით წიგნი ხო მაგათ მომცეს, მე მაგათმა მომცეს მე წიგნი, მე კი არ მივეცი მაგათ. წიგში აშკარად წერია რომ ქართული ანბანი სარგებლობს ნარიმანი. ხო, ისა მადონე მაღაზე გამიბრაზა და ავარდა რომ შენ ნარიმანს როგორ მოიხსენიებო? კაცო, რა მაგის საქმეა მე როგორ მოიხსენიებ? ხო. მეორე წერტიც ქართული ანბანი თუ მოღვაწეო შენი ვისთანაც მიდიხარ მამაო, ხო? თქვა და იმ ვისგანაც ანთელს იღებ. აბა მაშინ ის მაინტერესებს შენ რატო გინდა რომ ეს ქართული ანბანი მის კარიდან ჩამოიხიოს, ხო? ვერ ხდებ და გასაკვირი რა არის? ამ ადამიანებს ვისაც ქართულ ანბანზე ველაპარაკე, პასუხი რა მივიღე არის? ეგენი ჩვენ ყველაფერი ვიცითო. თან იყიან, თან იციან რომ ქართული ანბანი აუცილებელია და მნიშვნელოვანია და უნდა იყოს გამოფენილი. მან ხევენ ამას და ეს ვერ გავიგე ვაფშე რა რას თამაშობენ ეგენი რა, ანუ ქართველებს თამაშობენ. ეს არის რეალობის ცვლილება, გამიზნული მტრობა, ნამდვილი სახის გამოჩენა. მე კიდე გეუბნები რა, ანუ აბსოლუტურად ყველა მიცოდა რომ ქართული ანბანი უნდა მისულიყო მათ. აბსოლუტურად ყველა. დიდი ხანი ხო საბოლოო ჯამში ხო არავის არ მიქონდა, რატო არ მიქონდათ? აი მადონა იცოდა 100%-ით ზვიადი, იცოდა 100%-ით თავზე გადამახია ბამბობი, იმიტომ რომ მაღლა იდგა, მართლა თავზე კი არ გადამახია, მაგრამ ჩემს მაღლა იდგა და ჩემს მაღლა დახია, ხო? ქართულ ანბანს არაჩვეულებრივად თქმობს მადონაც, ისიც ვიღაცაც, ისიც და ისიც შეუძლია და ლაპარაკობ და მე გასწავლითო თქვენ უვიცებო, არ იცი თქვენ ამბას ვერ ეუფლებითო და რაღაც მომენტში მართალი იყო. შეგიძლია ასომთავრულად წაიკითხო რამდენიმე ქართულს კითხა და რომ დაიბნა ადამიანი მე გასწავლიოთ. კი, გეთანხმები, ძალიან კარგად იციან, მაგრამ მამაოს მოთხოვნაზე არ წარმოადგენს ის რაც საჭირო იყო, მართალი ხარ? მამაოს მოთხოვნა რაში სჭირდებოდა ქართულ ანბანს? ერთი მაინტერესებს მამაოს რატო უნდა დაუსვა ეკითხა მამაოს რა, როცა თვითონ იცი რომ იმ მამაო მსარგებლოს იმ ქართული ანბანით, რატო უნდა დაუსვა? ეხლა იცი როგორ რაღაცა ღმერთთან რომ მივიდე და ვკითხოთ, ღმერთო კარგად რომ მოვიქცე შეიძლება? და ღმერთთან რომ გითხრის კი შეიძლება და ლოვის უკვე შეიძლება? ლოცვა რომ წავიკითხო, ვადი და ღმერთი შეიძლება, აი დიბიური შეკითხვა.
მე მაინტერესებს და დამეწმევინეს და მე ავიღე კურთხევა, ანუ აღარაფერი აღარ ქონდა ძალაპარაკო გესმის. პირველად რომ მოვიტანე ანბანი და გავაკარიო, ეს ლამაზია, ეს დავიზეპიროთ, ვუყუროთ, გავალამაზოთ სივრცე, აი ეს პატარა კაცი ტანდაბალი არჩვაძე თუ ბაქრაძე სუმეშლება მაგის გვარი, ამაში კურთხევა არ აქვს, კურთხევა არ აქვს. მე ხო შენთან ერთად დავსვი შეკითხვა და მამამ გასუცერი როაწია, ლევანს რო ცეცხლი წაეკიდა. ქარულით რო შეხვდა ყველა, ნამდვილად არ ვიფიქრები. მოსულა თინათინ ჩაჩუა და პირწმინდად 6 ადგილას გაკრული, დღემდე ეკრება, ეტყობა ორ მაგის კოჩის კვალი, ჩამოუხებია. ვერავინ ვერ პასუხობს და ეგან დაბლოკილი ვარ და იქნებ შენ დაიბარე, მიპასუხო ჩაჩუას. რა ბოღმა აქვს ესეთი, რომ ქართული ანბანი არ უნდა იყოს გამოკრული კედელზე. სადაც კედლებია, ყველგან უნდა იყოს ქართული ანბანი გამოკრული. რა ბოღმა ეკალი, ვინ არის? ჩაჩუა ქართველია? ქართველია თუ ისე ქვია ეგ? არ ვიცი, აი სული ქართულ შეიძლება რომ ქართული ანბანის დანახვაზე კანკალი ეწყებოდა, ეს არ შეიძლება. აი გამოაჩინა თავის ესეთი ადამიანები არ დაბარაშებული ბერუნის ხეთი. ბერი ნიკოლოზი არის წყვეობაში წერს ერთ-ერთი რა. უბრალოდ ერთ-ერთი წერს რომ ბერი ნიკოლოზის მისასვლელ ჯილიქს აწალახებენო იქ ვინც დგასო რა და ნუ ეხლა ეს შევაჯამოთ. ეს ბერი ნიკოლოზი არის წყვეობაში. მართლა წყვეობაში ეხლა ისე კი არა გალიაში როზის, მაგრამ წყვეობა რას ნიშნავს? ჩემი აზრით ესე როგორ გავიგე მე ეს წყვეობა რა, რომ ადამიანი როცა გინდა გასახანი რო არ აგა ხარსა და რო გინდა რო სიტყვა გაიტანო ხალხში რა, ერთ-ერთი საპატრიარქოს სიტუაცია გამახსენდა, ერთ-ერთი საპატრიარქოს ფსიქოლოგის ისა, რა ქვია მაგას, პაციენტი აძურა იქ სადღაცა იმაში მონუმენტზე აძურა და დაიწყო ყვირილი იმკაცმა მონუმენტზე, რომ არაო გამის რაღაცას აპროტესტებდა, რას აპროტესტებდა, რაღაც, აუ ძალიან მაგარ რაღაცას აპროტესტებდა და მე ამაც ადამიანს ვეკითხებ, მეთქი რომ ეს ადამიანი რომ დაიჭირეს, მეთქი რატო დაიჭირეს? ხო აპროტესტებდა ისეთ რაღაცას? ხო, იმას აპროტესტებდა, რომ ისინი დაიკრძალოსო. უნდა აიკრძალოსო. ნაები ამახარანო. კაზინოები აიკრძალოს, იმიტომ რომ უბედურებას იწვევს ქვეყანაში ახალგაზრდობას. ზოგჯერ ამბობდა, მაგრამ უფრო ამბობდა იცი რაზე? ნარკოტიკს რო ყიდიან დაშვებულად 30 დოლარი. ეს ძლელობა, მაგრამ ჯობია თქვია ეს როლო ადამიანო. ანუ რაღაცა ნუ ადამიანებს გვიკლავენო და ნარკოტიკს პირდაპირ ნება დართულია რა სახელმწიფოსგან და ეს უნდა გაუქმდესო და ხალხი ელოდება, იცი დაიჭირეს ბოლოს ეს კაცი რა და მე ამ ფსიქოლოგს ვეკითხები რომ მეთქი რასაკეთებ და მეთქი ეს კაცი ცუდას ხო რა ცუდი ბოლოს და ბოლოს მედიასა რო შეუთანხდეს მეთქი მედია ითხოვს შენგან რომ წყვილები ილაპარაკო მედიაში ვერ მიდიხარ მეთქი მაგის გამო live chat-ზე გიბლოკავენ. რა უნდა გაეკეთებინა მეთქი ამ ადამიანს სხვა რომ ეს ხმა გაეტანა მეთქი ხალხში თქო რა? კარგად გააკეთეთო და რატო დაიჭერს გიჟეთ, რატო შერაცხ? ისინი იყვნენ მეთქი გიჟები თუ ის პოლიციელები რომლებიც იჭერენ ესეთ ადამიანს რა მესიჯით მესიჯსაც ავრცელებს ეს კაცი? ეუბნება რომ ქართველი კაცები გვიკვდებიან ამის გამო რომ ნება დართულია ეს ნარკოტიკი და ეს პოლიცია მოდის და ეს გიჟია გადაძვა. ხო, ფეურაცყობას აყენებს. მაგაზია რა, რო ვეღარ გაგაკ ხალხში ხმა, ხო, ვერც ლაიფით, ვერც მედიით, არავინ არ გისმენს. ას ესეთ რაღაცას ხედავ საბოლოო ჯამში, რაღაცა ისეთ იმას გააკეთებ, სიგიჟეს, რომ ხალხმა გაიგოს, ხო შენი ხმა. ხო და ამიტომ ანუ ნახე, ნარიმანი, თქვათ, აი ნარიმანს გეუბნება რომ საპატრიარქოს საკეთი დიაკ ციგნები, საპატრიარქო უნდა გამოიტანოს ავის ციგნები. არავინ ყურს არ იბერტყავს რა. აბსოლუტურად არავინ. ჩაკეტილი არ არის ეგ. ჩვენ ყველანი გალიაში ვართ ჩაკეტილი რა. ყველანი დატყვევებული ვართ, იმიტომ რომ ვამბობთ სიმართლეს, ვამბობთ ყვირი ვართ, მაგრამ არავინ არ იმჩნევს არაფერს. იგივე მეორდება დღეს, ხვალზე ეგ როგორც გუშინ ისე მიდის ხალხი დღეს სამსახურში, როგორც დღეს ისე მიდის ხალხი ხვალ სამსახურში, არაფერი არ ცნება აბსოლუტურად. სისტემა იგივენაირად რჩება ვლპებით როგორც ჩანს და ვიღაცა კაცი მოელის რომ ნარიმანი რატო არ იძახის ამ ნარიმანმა რო თქოს რამე შეიცვალა შეიცვლება? ანუ მარტო ეს კაცი, მარტო ეს კაცი ნარიმან ნათ
ქამიაკ და ნათქვამიაკ არაერთხელ ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე თანამედროვე პოლიტიკაში რაც მოხდა, როგორ მოხდა, რატომ მოხდა და ასე შემდეგ, მაგრამ ნახე, ნარიმანმა დღესო რაღაცა თქვას, ცნობიერად ჩვენ გავიგებთ სწორად, გავიგებთ ისე, დავიცავთ ამ სიმართლეს და მე მგონი ჩვენ გასაზრდელად და აღსაზრდელად უფრო იტანჯება, თუნდაც ამ ლაივით, თუნდაც ამ სიმართლის გამოაშკარავებით, რომ რაღაცნაირად ამის დატევა და ატანა შევძლოთ. მე მგონია, რომ საბოლოო ჯამში რაღაცა ნათელი მომავალი უნდა გამოჩნდეს. აი ზუსტად თეობები და ნარიმანმა რომ ეხლა ხმა ამოიღოს და დაიწყოს ლაპარაკი, რაც მე გამიკეთეს, იგივეს გაუკეთებენ. დასცინებენ, გიჟად შერაცხავენ და იტყვიან, რომ ეს რეც ლაპარაკობს, რომ ზუსტად ეგ ქონდა ხილვაში, მეტი კი არ ფერი რო ხა ლაპარაკობდა ნარიმანი და ხალხი ჩაოლებრივად აგრძელებდა ცხოვრებას რა არგეს მეთქი ხალხო რო ლაპარაკობს თქონეთ რატო არ იმშნევენ მეთქი და მივედი და ვერაფერს ვერ იგებდა ეს ხალხი რას ლაპარაკობდა და ამიტომ ეგ არის რა თქვა რაღაცა დაიწყო ნარიმანმა და ლაპარაკი დაიწყო ხალხი გამოფხიზლებული არ არის მე რო დავიწყე ყვირილი და მე რო დავიწყე ლაპარაკი ვინმე მრავე გაიგო გარდა იმისა რომ პატრიარქს რაზი როგორ ელაპარაკება ეხლა გამოვი და მთელი ისენი ამბები რომ თურმე რა ხდება იქ საპატრიარქოში თურმე ეს და ის და ის მაგრამ მე ეხლაც ვერ იგებს ხალხი და კიდე დიდი ხანი ვერ გაიგებს და კიდე ბრმა ბრმად დარჩება მაგრამ მაგაზია რა ნარიმანზე არ არის ხალხო ნარიმანი თავის საქმეს ასრულებს ხო ჩვენზია ყველა ჩვენგანმა უნდა გამოფხიზლდეს და მიბაძოს ერთმა დამიწერა წინა იმ ლაიფებში რომ ნარიმანთან მივდივართო სათხოვნელათო თუ ნარიმანთან მივდივართო მოიცა რა როგორ დაწერა ნარიმანთან მივდივართო რამე მიუტანოთო რა და მე უთხარი რომ მე ნარიმანთან არასდროს არ ყოფილა სათხოვნელად რა სათხოვნელად მე იქ რომ მივიდე და აი ეს შემისრულენ ანუ ბევრი ხო ეგრე მიდის ძირითადად რომ ეს მომიჩინე და ის შემისრულე და ეს შემარიგე და ის მაყიდინე და ეს მე ამისთვის არასდროს არ მივწვის ნარიმანის კარზე ერთადერთი ხო და არ დამამიწყდეს გინდა გითხრა მამაოს პასუხი მაგაზე ვინ ისთვის უნდა მივიდეს საბო ყველაზე მაღალი მისვლა როგორია მამაოს ნაწერიდან გიპასუხებ თუ შეიძლება ვინმე შეიძლება არ იცოდეს თუ ჩემ ბრძოლაში არ ებმები ჩემთან რა გინდა თუ გვერდით არ დამიდგები ჩემთან რა გინდა ანუ შენ სულით უნდა იცნო ნარიმანი და გაარკვიო რა საქმიანობს რა არის მისი საბოლოო მიზანი საბოლოო მიზანი არის ჩვენი ცნობიერი გამოღვიძება. რასაც შენ აკეთებ, რომ ანბანს იაზრებ, ანბანზე ლაპარაკობ, საპატრიარქო სიბილწეს ამხელ. ეს არის ცნობიერი გამოღვიძების ერთ-ერთი ფრაგმენტი. ხო და აი მე ესე ხედავ, საზიზღრული რაღაც რომ მითხრა მაკარზე ერთმა კაცმა, რომ ჩვენო სათშავწლებითო, მარი მამაოს მაგ რაღაცეებსო, კაცო, ჩვენ ვაგვდგავართო იმისთვის, რომ რა ვიცი, რისთვის დგანან მან ბაგრა. ეს არის დებილი. ჩემი აზრით თუ გაინტერესებს. დები. მაშინ რაღაც ხო, რაღაც გახარ, თუ შენ არ გინდა რომ ჩაწოდე იმ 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 საკითხებს, რასაც мамаო გაწოდის, გინდა გარით, ხო? ხო, არა, ჩვენ ეგეთი ამპარტავნები არ ვართ, ხდები? ანუ ამპარტავნებაში მომაწერეს მე რომ ესე ბანანი რომ მიუტანე, ადამიანი რომელიც ცდილობს რაღაცა ერთმანეთს გაუზიაროს. ეცადე მაინც რაღაც გაიგო რა განიხილე რაღაც თემები ხო ლევანა თავისი გითხრა შენ შენი თქვი მე ვაპირებდით რომ მადონა ვიღაცები ჩაერთვებოდნენ მაგრამ ამპარტავნებად მონათლავენ დებილები ცდელობას კი ბატონო ესეა მაგრამ ყველა არა დებილს უნდა დაანებო თავი და სხვებმა უნდა ვისაუბროთ და რაღაცა შევეცადოთ ალბათ ხო ასე ხო და მეც ვფიქრობ რა აი ძალიან გულწრფელად ვიტყვი რომ ხშირად განმიკითხავს ნარიმანი რომ აი მე თქვი ეს როგორ აკეთებს რა რატო აკეთებს რატო უშვებს მაგრამ აი რომ საბოლოო ჯამში რომ დაფიქრდე რა ყველა თავისას უბერავს და ეგ ისის ნარიმან მო ყველა თავისას უბერავს ვერაც არ უნდა ვთქვა ის ხალხი მაინც თავისას გაუბერავს და მე ჯობია პირი ანუ ყველაზე უმაღლესი ცნობიერება ან დუმარება რა აი მე სიმდიმ ვებხესტაოსი მიხედვით ყველაზე მაღალი უმაღლესი ცნობიერება არის უკვე მდუმარება რა და შენ თუ მდუმარება არ შეგიძლია ჯერ სულელის მდგომარეობაში ხარ რომ ლაპარაკობ გონია რომ ვიღაცა რამეს გაიგებს რა და სინამდვილეში ყველა თავისას უბერავს ყველა თავის თავში უბერავს გაჭედილია თავის ჩარჩოებს იზის ყველა თავისი თავისას მიერეკება ერთადერთი ადამიანი რომელიც შეიძლება ვთქვათ აი ჯგუფი რო იქნება ხო ჯგუფი რო იქნება იქ უკვე თელი ცნობიერები ეს ერთი ცნობიერების ადამიანები ერთად დგებიან ხდები დგებიან რაღაც ადამიანის გარშემო კი და
და ეგ არის, თორე სხვა ეხა ვის უნდა ელაპარაკო იმ ხალხს, ვინც 10 10 კაცმა ერთი კაცი როცემ, აი იმათ რამეს გავაგებინებთ ჩვენ? ვერაფერს ჩვენ ეგენი უნდა იყოს ციხეში. მაგრამ ფართო საზოგადოებას გავაგებინებთ, რომ ამ 10 კაცთან, გინდა იმ პატარა კაცთან, ხო? მე მიმაჩნია, რომ დავით ბაქრაძე ამის მერე არის სულიერად მკვდარი. მე მიმაჩნია, რომ რაქოე იმას დავით ხიჯაკაძე არის სულიერად. მე არ მითხრას ეხა ვინმე, რომ ვინმე იქ ნარიმანის კარტა მივა და ამ ვიდეოს ნახვის მერე, სადაც ლევანის ჯგუფურცემაში მონაწილეობს, იმ კაც არ აქვს მორალურად იმის უფლება, რომ გამოჩეს და შენ აქ დადექი, შენ აქ არ დადექი, რომელ წესრიგზე ლაპარაკი, ხვდები? რა უფლება აქვს მაგას საერთოდ და აი ამას რომ შენი დახმარებით, ჩემი დახმარებით, ლევანის დახმარებით და მისი ტკივილების დახმარებით, რომ ამას ბევრი ადამიანი გაიგებს, აი ეს მგონია გამოღვიძება და ამაში ვხედავ მე ნარიმანის საქმიანობას და ამაში ვხედავ მე ნარიმანის გვერდზე დგომას. პირდაპირ აქ ნათქვამი, შენ თუ მე გვერდზე არ მიდგეხარ და არ მეხმარები, წადი რა აქედან და. ვიცი? მე მართლა იმიტომ წამიდივარ, რომ რაღაცა აუ კუჭი მტკივა, თავი მტკივა. ერთი სიტყვით ძალიან არასწორობა მოხდა და არ ვიცი თუ სამართალი არსებობს, ეს ადამიანები ვინც ერთი კაცი 10-მა ცემა, ყველა 10-ვე უნდა ვიდეოები ხო არის, ყველა უნდა ჩასხდეს, მოიხადოს თავისი სასჯელი რა, ყველა უნდა მოიხადოს. თუ არ მოიხდით, უნდა გადაიხადოს, ანუ უნდა გადაიხადოს, ან არ ვიცი რა სიხდიან ხოლმე მაგ დროს, რა ქვია მაგას, კომპენსაცია უნდა გაუწიოს ამ ადამიანს, იმიტომ რომ ადამიანი დაასახიჩეს, ორი შვილის მამა, ორი შვილის მამა, გლეხი. გლეხი ხო, როგორი გლეხი თან, ხო? თავის ოჯახს თვითონ არჩენს. და არავინ არ და წარმოიდგინე, ეს ადამიანი იმის გამო. მე უნდა ვთქვა, ნაპატი, ხა გამახსენ და კაი გამახსენ. რა ვიცი, ხა მე როგორც სხვა მეგობრებს, მე მგონი მაქვს ამას თქმის უფლება, ხო? რამდენიმე ადამიანი ვახდით სასტრაფომ რომ მიიყვანა. გადაუდებელში და აი წარმოიდგინე ერთ რაღაცას ვიტყვი. აა ორი ომის შემსწრეა და ორივეში მონაწილეობა მიიღო და ვეტერანია და აღმოჩნდა რომ დაზღვევა არ დაფარავს მისი მკურნალობის და სტაციონარში წარმოიდგინე. გასაბარაკო. კი ბატონო, ამაზე იყო რაღაცა, მე ლევანმა თქვა რომ ვაიმე იქნება რაღაცა, მე მარინამ თქვა რას ქვია, ეხა შენ აქ არ დარჩები და რაღაცა მოხერხდები, მიხდი? ანუ უხერხული შეიძლება არის, მაგრამ ეს მომენტიც იყო, რომ სახელმწიფო ამ ესეთი ადამიანის ჯანმრთელობას თურმე რაღაცა საოჭოფო გამხდარა. იყო ეს უხერხული მომენტი. არავინ არ იცის, ეხა მე მეკითხება, რაღაცა ხარჯი ხო იქნება, ეხა თანამედროვე საავადმყოფო ისე ხო არ არის? უამრავი კვლევა დაჭირდა და ჩაუტარდა. იმ გაკერვებს და რაღაცებს არ ვლაპარაკობ, მაგრამ მაგათმა ვინც შანსი არ არის ეგ ვიდეოზე ვინც ასახულა მაგად გადაახდევინებს. ანუ ეგრე არ დარჩება ეს. იგინები რომ ეს იქნება ლევანის გადასახული. შეიძლება მოწერილი რომ ვალდებულია რომ კურნალობის ხარჯები აანაზღაო. ამას არ ფარავს სახელმწიფო, არ ფარავს დაზღვა ჯერჯერობით ესეა და ღმერთმაქნას რომ შეიცვალოს. აა და ამ უსამართლობაზე ხალხი არაფერს არ იტყვის და ფეხბურთის ყურებაზე ავარდება და ყურები აუცხვიტინდებათ. ა მე უკვე ჩავთვლი იმას, რომ საქართველოს აღარ არსებობს რა, თუ ეს ესე დარჩება. ეგეც დიდი სიმართლეა და ძალიან წარი სიმართლეა, თუმცა პირში გეტყვი ხო შეიძლება? ეხა შენ კი მითხარი ქალბატონო, მაგრამ ხომ აქ ამის უფლება? შენ ერთი პატარა პოსტი მახსოვს შენი, აბსოლუტურად მართალი ხარ, ხო? ეხა ფეხბურთის გულისთვის, მაგრამ მაინც რაღაცა ბოლომდე არ დაგეთანხმე, იმიტომ რომ მე მაინც მინდა რომ დავინახო რომ ეს ბურთს კი არ დაძდევს ქართველი კაცის გონება. ეს მაინც რაღაცა ერთი იდეის გარშემო ქართველების ერთიანობა მოგვენატრა, ქართველების გამარჯვება მოგვენატრა. რაღაცა მაინც ესე დავინახე, მიხვდი და გავახარე ჩემი გული. თქვა ესე არ დავააკნინე ეს გამარჯვება, რომ ეს შტერი ხალხი რომ რაღაცას ბღავის და გაიძახის და ღმერთმაქნას რომ აუ ელენე, მე მაგაზე თუ გინდა ჩავწეროთ ლაიფი, მან რა ხდება მაგის უკან, რა არის ჩაფიქრებული, ეგ რო ყველაფერი ვთქვა, ხო? მე ის აით მიყავს, ეგ არის მე მგონი რაღაცა ენერგეტიკული ხალხის აგდება, ენერგიის გამოწოვა რაღაცა. მარკეტინგი ძალიან უმაღლესი დონის მარკეტინგია რა ეგ ფეხბურთი რა, ეგ არის ნარკოტიკი დაშვებული, ნარკოტიკი
და ეგ არის ხალხის გამოწვევის კიდევ ერთ-ერთი უმაღლესი საშუალება, რომელიც სადაც ხალხი ვერ ხვდება, რომ თან ენდოფილებს გამოიმუშავებს იმას, რომ თქვა ბედნიერების ჰორმონებს გამოიმუშავებს და თან ბედნიერების ხო, ბედნიერებით რომ მონობაში, აი ეგ არის ჩაფიქრებული მაგის უკან რა და ეხა ვინც ვერ მიხვდება, თან ნერვიულობს, ხდები? ანერვიულებენ უმაღლეს დონეზე, ნერვებს აწყვიტავენ. თან მერე თუ მოიგებს ბედნიერების ჰორმონებით ამონებენ. და ეგ გერმანიაში ძალიან მაგრად დავამუღამე ხალხს როგორ აცრუებენ. რა და ეხა ჩვენ შეგვიერთეს. იმ სიმფსონებში ხო არის ქართული დროშა რო ჩანს მერე იქ და მერე ხალხი რო მოიცხოცავს. შენ არიცი რა მოხდება? ეხლა შენ არიცი რა მოხდება? საპატრიარქო ნაკლებად ბედნიერმობაში ამყოფებს ერთ და თან ტაში უნდა უკრა, თან ბედნიერი უნდა იყო და თან უნდა გიხაროდეს. ესე არ არის? ჩვენ ხო გვიყვარს წვალება, ჩვენ ქართველები ვართ და გვიყვარს რომ ტანჯვაში ვართ. ეს პროგრამა სადღაც ჩაიდო და ვერ გამოვედით ამ პროგრამიდან და გვიყვარს რომ გვაწამებენ და ტანჯავენ და თაფლით წავისოთ, მოდი დაჭერილებით უნახეთ ჩვენი ძმები, ჩვენს დავჭდეთ და წავისოთ თაფლით და მზეზე დავიწოთ. აი ესეთი პროგრამა და ჩვენთან. არ მიყვარს და გამიშვით რა. მე პირადად გამიშვით, კაი გაფრინებულ საქართველოში მინდა. მინდა. ხო და საქართველოს ხო გაფრინა თამარის დროს, ხო და ეხა გიხრა. მაგაზე რას ამბობენ? არა, არიფიქრო მაგაზეო, ცუდ ენერგეტიკას შემოიტანო. ვაი ცუდია გაფრინებული და თამარი საქართველო. ნაიმი კარგი ხოსი რა მითხრეს? მე მგონი გაითიშა. მე ეხა გამახსენდა. ნარიმანის კარზე მოღვაწეობს ძალიან საინტერესო ქალბატონი, რომელიც არის ქუთაისის მიტროპოლიტი. სახელად ხატუნა კაკუშაძე. ქუთაისის მიტროპოლიტი ქალბატონი. სახელად ქვია ხატუნა კაკუშაძე, თუ მარიამ კაკუშაძე. სინამდვილეში მისი გვარი არის ებრაული წარმოშობის გვარი გამარნიკი. და იცი როგორ გამომლან დღა მე პირადად Facebook სივრცეში, შენ ნესტანის მიმდევარო. შენ ვეფხისტყაოსანზე გჯება თვალებიო? შენ ვეფხისტყაოსნის სიტყვებს არამარა უკუღმა იმას წაღმა უკუღმა ხმარობო? შენ ნესტანიანელო, შენ საზიზღარო და უცბად ვერ გავიგე და ჩავეკითხე, ბოდიში რა არის? საშიშარი, შოთა რუსთაველზე თვალი რომ ჩება, რომ სწავლობ, კიდე მეტი რომ მინდა ვიცოდი თქო და ნუ მე დაბლოკე საერთოდ. ეს დაბლოკვა ხო ცნობილი მეთოდი. თამარის დროს ესე იგი სიბნელე იყო, არ არის მისაბაძი? კაი ბატონო, რა ვიცი. თამარს რთული ენერგეტიკა ჰქონდა თურმე, რთული. ხო და რა ვიცი, ერთადერთი საქართველოს ისტორიაზე რაც ახსოვს, თამარის დროს იყო გაფრთხილებული საქართველო, დანარჩენი არ ვიცი. რთული ენერგეტიკა პირადში რო ჰქონდა, გასაგებია, მაგრამ გარეთ გაფრთხილებული იყო ყველაფერი და ყველაფერს კაი და საუკეთესოს თამარის ქვია, თამარის ციხე, თამარის ბაღი, თამარის კოშკი, და ყველაფერს დამწერდა. გოგო, რას აკეთებდა თამარი? იცი, გიჟი იყო. რას აკეთებდა, იცი? შანსი არ იყო ერთი დღე ჩაეგდო რა, ყოველ დღე მუშაობდა და როგორ მუშაობდა, ხა სადღაც რომ მიდიოდა, აი წავედით რაჭაში. ხო. მარტო კი არ წავედით და 1-5-4 კაცით. მთელი ასობით ჯარი მიყავდა, რომ ერთ ის იმდენი ხალხი მიყავდა, რომ ერთ კვირაში აშენებდნენ წყალგამყვან, ან თუ წყალი არ იყო იმ სოფელში წყალი გაყავდათ, თუ კოშკი არ იდგა კოშკს აშენებდნენ, თუ ხიდი არ იყო ხიდი ხიდს აშენებდნენ, იმ წუთში აშენებდნენ, ანუ იმ წუთშივე იწყებდნენ მუშაობას. კაი გაგიბოდიშები, ჯიშები ლომები იყვნენ რა, ანუ ეხა თამარი ვინ იყო, ქალი იყო, მაგრამ ამ ქალის გულისთვის ეს ლომები მთლიანად საქართველოს სადაც არ მოწახვიდე, თამარის ხიდი ქვია, თამარის კოშკი, თამარის ის და ზამთრის წყალი, თამარისია ყველაფერი. ხო და რა ვიცი, ცუდ ენერგეტიკა შემოიჭა. ეს ლომები გაგვერდით, რა დაალაპარაკი. გვინდა ესეთი ქალი, ქალები და ლომები და ქალები. გოგო, აბაი, ხა მარტო თამარი კი არ იყო, თამარს თავის რჩეული ქალები ყავდა კიდე და თავის რჩეული ქალებს აგზავნიდა იქ სადაც საჭირო იყო მოლაპარაკება. კაცებს კი არ აგზავნიდა, ქალებს აგზავნიდა. ესეთი მათ შორის თავისი მამიდა იყო. ო, ესე ფაქტია. ანუ ეს ფაქტია, კი, ქართლის ცხოვრებაში ჩაიხედო ნაგერ მამაოს, ქართლის ცხოვრება დაუდია ერთ მხარეს და მეორე მხარეს ვეფხისტყაოსანი ხო ასია? ნარიმანს. ბატონო, ნამდვილად და შუაში ბანანები და სპეტა. ნები და რა თიმას ნიშნავს
ბანანს დაეუფლე, ქართული ანბანი, ქართული სული შეიმეცნე, წესიერა წაიკითხე, რაღაცა გაიგე ადამიანს დაემსგავსე. არადა როგორ სატანას. მე როგორი ინტერპრეტაცია გამოვიტანე მანდედან, იცი, აქეთ ქართლის ხორება, იქით ვეფხის წყალს ან შუაშია ბანანები და სმეტანები. ვინც მუცელა არის, ბანანებს და სმეტანებს გაიგებს, ვინც არა და აუყა. ვინც არა და ცოტა რაღაცა წიგს გაძლევს. ვინც არა და გვერდზე რაც არის, იმას აიღებს რა, ანუ მოკლედ დიდი ფილოსოფია. როგორ ამბობენ, გაждენო სვაიო. ხო, ეხლა იმედია რა ლევანს, ლევანი ეხლა კიდევ კარგი რა თქვი, რომ ესე იგი ვეტერანი, ორი ომის ვეტერანი და თანაც აგეთ ახდევინებენ თანხას, ხო? კი. თანხებს გადაიხდიან ისინი, ვინც ქვები აიღეს ხელში და ქართველ კაცს ჩაარტყეს თავში რა. მაგ ეგენა იკვირდებით. ესე თუდიდესი პოლიაქ მაგასაც. იზას მაგას. თქვენ ალბათ ბერძენის შვილისთვის არ მოგისმენიათ, ყველაზე სამარცხვინო მეფე იყო თამარი და არ გაინტერესებთ ირმა? ბერძენიშულა ხო თქვა ეს და მეც მოსმენილი მაქვს ეგ, მაგრამ მივდივარ ქუჩაში და ძის ბერძენიშვილი, კაცო, მაწკავს და გულმა არ მომიჩინა, აუარე გვერდი, მაგრამ გავჩერდი, მეც კი ახლა როგორ არ გავკიდნ, როგორ არ უნდა გამოველაპარაკო ამ ადამიანს, ხო და ინტერვიუ ჩავწერე. ინტერვიუ ჩავწერე და ვეკითხები ბატონო, ბატონო ლევან მეთქი, ის თქო რა ქვია, სცენაზე მუშაობ მეთქი და თუ შეგიძლია დამეხმარო თქო რა, თამარზე მეთქი, აი წარმოდგენა რომ შემიქმნათ მეთქი, რატო იყო ესე და ესე თქო რა, დაახლოებით თქო და რაღაც კითხები დავსე, ინტერვიუ ჩავწერე და არ გაინტერესებს კაცო რა თქო. თამარიო რო ყოფილიყო ესეთი სუსტინების ყოფის ქალიო, მაგაზო მაგის იმებისგანო მოსამსახურებისგან გავიგებდით მტრისგანო, მაგრამ თამარი ძალიან კარგი მეფე იყო, მშვენიერ, ნუ რაღაცები ისე ილაპარაკებს მეთქი, აბა ტელევიზიაში რა გიჩი. ხოდა დავდება ინტერვიუს. კი, მე მგონი დასადები. დავდე. ისე კარგად ილაპარაკე, გული გამით. მადლობა დიდი. რომელიც გონია, რომ ბერძენიშვილის ინტერპრეტაცია უნდა მოისმინოს და დაიჯეროს. დოყლაპია ხალხისთვის იქნება კაი, შინაგანი კონფლიქტი ექნებათ. ისეთი რომ შეიძლება ვერ გადაწყვიტონ. საით მიიდრიკონ იქეთ თუ აქეთ. ხო და ეს აუდიო ჩავიწერე მარტო რა, აუდიო ხმა ისმის და იქ რომ ვარ პირდაპირ არ მიუშვირე ახლა სახეზე. იცი რას გეტყვი თამარ, ბატონი ლევანის ვიზუალი არც ისე საჰარბიელოა, როგორმე გავძლებთ მისი ვიზუალის გარეშე, ესე რომ. არა, კარგად ილაპარაკა რა, ანუ მე რა დავაკვირდი, იცი რომ იქ სადაც საჭიროა იმას ლაპარაკობს, რასაც ეუბნებიან და ისე თავის თავში სხვანაირად ფიქრობს რა, ეს გავიგეთ ორი სხვა, აბა რა უნდა გაიგო ადამიანს. ხარი მოსყიდული ადამიანის განმარტება ჩემი რომელიც სიტუაციის და მიხედვით ფილის ფირფიტად. ხო, ნუ ალბათ რა. ნამდვილი და სუფთა ქალების გაძლიერების და გაერთიანების დრო, მაგას არ ვამბობ რომ უნდა დაასხდნენ ეს ქურუმი ქალები. ქურუმები ქალები იყვნენ და ქურუმები უნდა შეიკრიბნონ ისევ და ხმა ამოიღონ, აიმაღლონ ხმა ამ უსამართლობის წინააღმდეგ, თორე კაცები აღარ არის ნამდვილი და სუფთა ქალების გაძლიერების და გაერთიანების დროა, ამბობს ეკატერინა. ამინ. ამინ. ხო, და ოღონდ ისეთი მე მეგონა მადონა მართლა დაგვეხმარებოდა და ესმოდა რაღაც და აგერ გამიქაჯდა უცბად. გაკაჭდა, ანბას რომ შედგენილიაო, ჩემს მიერო თუ ვის მიერო ვერ გავიგე, ერთი ბეჭედი აკლია თქო, მე დავიწყე. ამბიცია გაუშდა, ამბიცია გაუშდა მადონას, შენ სანამ მოხვიდოდიო, მე მაგას 5 წლის ადრე მიუტანეო თუ 15 წლის ადრეო, ანბანიო. ეწობა იმიტომ, ანუ ამბიცია გაუშდა. ანბანები რომ ამბიცია აკლია, როგორ შეიძლება ესეთი რა? ერთი ბეჭედი დაარტყმევინა, რეზოლუცია დაადებინა, თორე ისე ანბანი ვერ ანბანობს რა. ხო. რამე არ ასე. მე მგონი დამთავრდა კომენტარები, რა ვიცი.
მე მგონი დამთავრდა თუ ასე ამაში იმაზე ამაზრზენი ადამიანი ყოფილა ვიდრე ფიქრობდიო და ამბობს ირმა აბრამიშვილი და ნუ რა ვიცი ალბათ რა მე საერთოდ ყველა ადამიანს თავიდან ვუყურებ კეთილგანწყობილად რა და ვცდილობ რომ აი რაღაცა თუ თქვა რაღაც შეცდომა აქვს იქნებ გამოასწოროს მაგრამ სამწუხაროდ ადამიანები არ სწორდებიან რა როგორც ხართ როგორებიც არიან ისეთები რჩებიან ჩემი გამოცდილებიდან არ სწორდება ვერ სწორდებიან ადამიანს ვერ გამოასწოროს შანსი არ არის არის გარდა იმ ადამიანს ვერაფერი ვერ გამოასწორებს რა. ვიცი როგორ მჯერა მაგისი და როგორ მეწოდება ადამიანი რომელსაც გონია რომ შეიძლება ბოროტისული გამოასწორო. არა ვერ ძალიან აზრი არა აქ იგდოს სადაც არაძლობ არაჩობს გაცლაშობს მორჩა. ხო. ხო ნუ იმედია ახლა რომ ლევანი გამოჯამრთელდება და მალე გამოვა ნუ ახლა ტვინის შერყევა აქ და ტვინის შერყევის დროს არ უშვებენ სანამ არ დაწყნარდება ტვინი ხო იცი მაგას ერთი კვირა მაინც არის მაშინ უნდა მოშენება ჭირდება ისეთი არაფერი არ არის მადლობა მე შენ მადლობა პოსტსკრიპტომისთვის იმიტომ რომ რახანეს ინფორმაცია გავიდა მე ჩავთვალე რომ უნდა გავიდეს ბოლომდე ყველა დეტალით და აი მე რაც დავინახე რაც გითხარით რომ არის მიზანმიმართული დევნა ალალი პატიოსანი მშრომელი ვაჟკაცი მოусყიდავი და ძალიან საქმეში ჩახედული ქართველის მიმართ ბინძური მეთოდი მართლა ეგრეა აი მეც ეგრე დავინახე თორე და სხვა ახსნა არ მაქვს სხვა ახსნა მე არ მაქვს რატომ ხო ა ელენე დავასრულოთ ხო მადლობა შენ ძალიან დიდი და ყველას ვინც გვისმენდა დიდი მადლობა მადლობა შენს რომ მოგვერთე და დრო გამოყავი ჩვენთვის და მოკლედ არ ვიცი რა ღმერთი არს ჩვენთან. ამინ. დიდი მადლობა ყველას, მადლობა. კარგად მეგობრებო, გამეხარება თქვენი კომენტარების წაკითხვას, თქვენი აზრების გამოთქმას ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ რაზეც გქონდა ეხლა მსჯელობა და რა ვიცი, თქვენი აზრი რა მაინტერესებს. და გამეხარდება თქვენი კეთილი სულები ერთად ჯობიკის მითამაშე. რა თქმა უნდა გაგვეხარდება კეთილსურულებს თუ უსურებთ იმიტომ რომ კაცი არის ორი შვილის мама და პატარა რამხელა შვილი ყავს არ ვიცი მაგრამ სახში არიან მარტო ეხლა ხო ეს ეს ამიტომ ქალიშვილის ცენტრზე რომელსაც ელოდებოდა დიდი სამბით მე ვიცი ეს როგორც ესე ვქოთ ინფორმაცია ძალიან სამწუხაროა ქალიშვილის ცენტრზე ვეწავინა მოცეკვავე ხავს მე თქმა კარგად უყოფოს თავისი ოჯახი და შვილები გაუზარდოს და რა ვიცი. ყველაფერი კარგად არის, უბრალოდ დროის ამბავია და ყველას მადლობა, ვინც გვისმენდა და ვინც გვერდში დაგვიდგა. სიმართლისთვის ბრძოლაში, როგორც ნარიმანი იყო. სოფია სოფა გვეკითხება ფიქრია კირკიტაძე ვინ არისო და მაშინ გავცეთ ამ კითხვას პასუხი და მე დავასრულოთ, ხო? მე არ ვიცი ვინ არისო. ფიქრი ეს ისაა რომ ხო მე ელენე გაბედავამ გავიცანი ნარიმანის კარტან ისეთივე მრევლია ნარიმანისა როგორც მე ფიქრია კირკიტაძეს არის ადმინისტრატორი ფეისბუქში აქვს ჯგუფი мама ნიკოლოზის შესახებ ჩემი პრობლემა ფიქრია კირკიტაძესთან ის არის რომ უშუალოდ ჩემ თვალწინ ლევან ჯოგლიძესთან მიმართებაში ორჯერ ითამაშა ბინძური ცილისწამებელის როლი კერძოდ როდესაც აი ეს ორსული გოგონა იქედან მიიპატიჟა და მე რაღაც ხრიკების ხართვა დაიწყო ლევანის წინააღმდეგ ამტკიცებდა რომ ლევანის ტრუსი აღმოჩნდა მის ოფისში და რაღაცა ბინძურ მოძრაობას ჰქონდა ადგილი. მაშინ როცა თქვა რომ ლევანის პედოფილიაში დანაშაულის დასამტკიცებლად მას ოფელსოფელ იარა და მეოთხეჯერ მამაოს კართან ორსულმა ქალმა რა იბრძოლა და ლევანს ჯვარი როგორ გამოსტაცა და რასაფხეში ჩაიგდო თავი თუ არაადეკვატური არ არის მე მგონი შენც ნახე და ყველამ ნახეთ. აი ეს ქალია ფიქრია კირკიტაძე. ერთად დავამატებ დიდი ბოდიშის მოხდით მის ოჯახთან, პირველთან და მეორესთან. მე ასევე ისიც ვიცი, რომ ფიქრია კირკიტაძეს პირველ ქორწინებაში ყავს ცირეწლოვანი შვილები, რომელიც სასამართლოდ მეუღლემ ჩამოართვა და ცოტა უხერხული არის ესეთი დედისგან რაღაცა სხვის მამობაზე, სხვის ოჯახზე მომაგვლოთ საუბარი. მას მოუწოდეს არაერთხელ იქ мамаოს კარეთან რომ ჩვენ ყველას ჩვენი წილი ცოდვა გვაქვს და ჩვენ გულებში ჩავიხედოთ мамаოს თხოვოთ რაღაცა შემსუბუქება და პატიება. არ მინდოდა ამაზე ლაპარაკი, მაქსიმალურად შევიკავე თავი, მაგრამ რაც გუშინ მოხდა ეხა კარგით რა. ვინ ვიზე ლაპარაკობს, რას ლაპარაკობს, ეს არის უკვე აუტანე. ეს არის ფიქრია კირკიტაძე. სხვა ბევრი ადამიანი რომ ჩვენ მოიხსენიეთ, ბევრი კირკიტაძე, კირკიტებს. იცით, თუ ეს უკირკიტებ, თუ ჭეშმარიტებას უკირკიტებ, იფიქრე და იკირკიტე, მარა მიმართულება ამ თავარი. ეს რას უკირკიტებს? ვის ტრუსებს უკირკიტებს და ვის საცვალს ხო ნახეთ არა?
ძალიან დიდი სიცხული არა. უდიდესი. ძალიან დიდი სიცხული ახლა რაც ნარიმანის კარზე მოხდა. სიცხული მაგათ. თორე ვინც უყვირის ლევან ჯოგლიძეს კაც აფურთხებს ახეში, ორი კვირის წინანდელ ამბავს ამბობ და ეუბნება შენ მეძავის შობილო. წარმოუდგენელი თავხედ ადამიანების წინაშე. როგორ შეიკავა თავი? მე არ ვიცი. და ესეთი კაცი, რომელიც ამ დონეზე თავის თავს ფლობს, ყველას ყველაფერს პატიობს, უტარებს, იკავებს, ჩამოიყვანეს, მე ვერანაირად ვერაფერი რომ ვერ მოუხდე, ფაუტხეს თავში. აი ეს მოხდა. აი ეს იყო. ასე ბატონო. თუ კიდე ის პატარა ვიდეოს გავაკეთებ, მე რომ გამოგიგზავნე. სანამ ტელეფონს წამართმევდნენ, რაღაცა მოვასწარი, მაგრამ ყველაფერი კარგად ჩანს. იცი გამოგებული რა, იცი ელე რომ თია მითხრა გადაღებული არის ვიდეო რა და იქნება ის ვიდეო მომეწოდოს რომ გავაგრძელოთ რა აქ ჩანს რომ ლევანი უკვე მარტო დგას და იქ მარინა ქობულაშვილის ტელეფონით ვიღებდი მე რაც გადავიღე ერთი ხუთი წუთი მაქვს გადაღებული და იმედია რომ მარინა მოგცემს რაც არის მის ტელეფონში ისე როგორც პოლიცია ჭირდება ეს ყველაფერი და უკვე აქვს ხო აი ბატონო კიდე დაგემშვიდობებით გოგოებო, მადლობა. კაი. კაი, აბა დროებით, მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე და ბედნიერ საღამოს გისურვებთ. შენ კარგად, ჩართვა ასურეთიდან ძალიან კაი იყო. ნახვამდის. ნახვამდის.